შემიძლია აქ ვილაპარაკო ისეთი რაღაცები, რაც საერთოდ არავის უთქვამს არასოდეს, იმიტომ რომ არავინ იცის, იცოდა სამი ადამიანის გარდა, ჩემი, მეზოთევზაძის და ედუარდ ჩევარდაძის გარდა. ძალიან საინტერესოა. მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი დღევანდელი სტუმარია ბატონი თემურ ბასილია. ძალიან საინტერესო ადამიანი. ეკონომისტი. საბჭოთა პერიოდიდან ჯერ კიდევ, ხო, როგორც აქვს ინფორმაცია. შემდეგ 90-იან წლებში ადამიანი, რომელიც ძალიან ახლოდან უყურებდა საქართველოს მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებს, იყო პრეზიდენტ შევარდნაძის მრჩეველი ეკონომიკურ საკითხებში, იყო პარლამენტის წევრი. იყო არის ცნობილი იმითიც, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ჰქონდა დაპირისპირება და ელი პერიოდის განმავლობაში საქართველოსი ვერ ჩამოდიოდა. მე ეს ისტორიები მინდა უშუალოდ მოვისმინო თქვენგან. და მგონია რომ ძალიან საინტერესო საუბარი გვექნება. მაგრამ პირველი ისეთი შესავალ კითხვას დავსვამ. თქვენი ახალგაზრდობიდან, საბჭოთა კავშირიდან. აი რო პირველად რო დააკვირდით საბჭოთა კავშირს, ეკონომიკის თვალსაზრისით, თოთა აზროვნება დაიწყეთ თვლით და ზოგადად ისე როგორც შემდეგში უკვე აზროვნებდით. რა იყო ის რაც რამაც შეგაწუხათ? რა იყო საბჭოთა კავშირი ციფრებში და ეკონომიკაში, რომელიც თქვენთვის როგორც ადამიანისთვის, რომელიც მე უკვე დამოკიდებულ საქართველოში აგრძელებდა ამ საქმიანობას, უცნაურიც და მიუღებელიც იყო, ან საინტერესო იყო? იმპერიოში საკმაოდ საინტერესო ცხოვრება მქონდა. მუშაობდი უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ, მუშაობდი წარმოებაში, მუშაობდი საქართველოს რაიონის ტერიტორიულ დაქტაშორის გაერთიანებაში. დღეს ბუნებრივია ეს არავინ იცის რას ნიშნავს, მაგრამ ეს იყო 80-იანი გასული საუკუნის 80-იანი წლების დასაწყისში საკავშირო მასშტაბით ექსპერიმენტი ტარდებოდა. ტარდებოდა ფოთში და ტარდებოდა საქართველოს თბილისის ქალაქ თბილისის საქართველოს რაიონში. ამ ტერიტორიული ერთეული რამდენად შეძლებდა ყოფილიყო თვითგუზრუნველყოფილი. ანუ ეს იყო ბაზისი. მე იმ სამსახურმა მომცა საშუალება, მეფიქრა და დაუფიქრებულიყავი და გამეკეთებინა ანალიზი, რომ საქართველოს დამოუკიდებლად ეკონომიკურად შეძლებდა თუ არა ცხოვრებას, ამ თუ შეძლებდა როგორ და რა უნდა გაკეთებინა. და რა სამსახური იყო ეს უფრო დეტალურად რომ გითხრათ, ძალიან საინტერესო რაღაცა არის დასასწრებობით. ეს იყო პრაქტიკულად საბჭოთა კავშირის დროს იყო დარგობრივი ჭრილები, იყო დარგობრივი სამინისტროები, საკავშირო დაქვემდებარების სამინისტროები, ხოლო რესპუბლიკური ამ შემთხვევაში საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის დაქვემდებარებაში, ეს იყო ადგილობრივი წარმოების სამინისტრო და სხვა პრინციპში მეტი მე. და თვითონ ეს ექსპერიმენტის შინაარსი რაში გამოიხატებოდა, როგორ ტესტავდნენ მაგალითად რომელიმე რაიონი შეიძლება თუ არა დამოკიდებულად ფუნქციონირებდა? იყო მაჩვენებლების სხვადასხვა კრიტერიუმები ჩამოყალიბებული, ანუ წარმოების ოდენობა, იგივე ხელფასის ოდენობა, ადამიანების სოციალური მდგომარეობა, ანუ რა ხდებოდა, რა პროდუქცია იწარმოებოდა, როგორი კავშირები იყო სხვა ყოფილი საბჭოთა კავშირის სხვა ქვეყნებთან, იგივე საქართველოს სხვა რეგიონებთან ურთიერთობაში. და ეს იყო ძალიან საი მართლა გულწრფელი, მართლა ძალიან საინტერესო საქმიანობა იყო, რამაც აი ძალიან დიდი როლი შეასრულა ჩემს როგორც ეკონომისტის ჩამოყალიბებაში, რადგან უკვე ხდებოდა ამ სიტუაციაში ესეთი ანალიზი, რომ შენ უნდა ჩამოყალიბებულიყავი, რომ აი ტერიტორიის ერთეულის მაგალითზე უნდა გაგეკეთებინა ანალიზი ქვეყანა, ანუ შემთხვევაში საქართველოს რამდენად შეძლებდა დამოუკიდებლობას. სხვათა შორის ეს მოდელი საკმაოდ ეფექტურად მუშაობდა ესტონეთში, ბალტიის ქვეყნებში 80-იანი წლების განმავლობაში და აი ეს ესტონეთი იყო ერთადერთი რესპუბლიკა, იმ 15 ყოფილი რესპუბლიკიდან, სადაც რესპუბლიკის მასშტაბით გაკეთდა ანალოგიური ექსპერიმენტი. და საქართველოში გაკეთდა ქალაქ ფოთის და ერთ-ერთი თბილისის ერთ-ერთი რაიონის აბაშის ექსპერიმენტი გამიგია, მაგრამ ეს ადრე იყო. ის უფრო ეხებოდა სტიმულირებას, ის ეხებოდა ადამიანების სტიმულირებას. ანუ ესე ვთქვათ, კაპიტალისტური ელემენტების გარკვეული ელემენტების შემოტანას.
ის სხვა ტიპის ექსპერიმენტი იყო. ეს ფოთი და საქართველოს რაიონი, ეს იყო ტერიტორიები დამოუკიდებლად რამდენად შეძლებდნენ ფუნქციონირებას. ამის ანალიზი კეთდება. რის საფუძველზე უნდა ფუნქციონირებდეს? ანუ აი აქ კომერციული წესების დაშვება ხდებოდა თუ მაინც დაგეგმარებული იყო? დაგეგმარებით ხდებოდა. ანუ რის თქმა მინდა რომ მაშინ არ იყო დაგეგმო ხდებოდა რესპუბლიკის მასშტაბით. მაგრამ არ ხდებოდა ცალკეული დაგეგმო და ცალკეული ქალაქის ან რაიმით უმეტეს რაიონის მიხედვით. ამ ჩვენ ორ შემთხვევაში ფოთის და საქართველოს რაიონის შემთხვევაში ანუ ხდებოდა დგებოდა რაიონის განვითარების გეგმა და სხვადასხვა მაჩვენებლები ყალიბდებოდა და მაჩვენებლების შესრულება ხდებოდა მას კონტროლი კოორდინირება და ასე შემდეგ. გამართლებია რომელიმე ექსპერიმენტს ეგეც? იცი როგორ არის საბოლოო ჯამში ეს ექსპერიმენტებმა არ გაამართლა, იმიტომ რომ ეს ითვალისწინებდა საბჭოთა კავშირის როგორც სისტემის მოდერნიზებას, ანუ გაკეთილშობილებას. და ნუ სისტემა იმდენად იყო უკვე ჩაამყარებული, ჩახავსებული, რომ ესეთი ნახევარი ნაბიჯებით ამ შედეგს ვერ მიიღებთ. და ამიტომაც მოხდა ის, რაც დაიწყო პერესტროიკა, გორბაჩოვის ხელმძღვანელობით, არა? ისინი არც ვარაუდობდნენ საბჭოთა კავშირის დაშლას ან რაღაც ამდაგვარი დამოუკიდებელი სახელმწიფოების ფორმირებას. მათი ამოცანა იყო იმპერიის ტრანსფორმაცია. მაგრამ, როდესაც ჯინი გამოუშვეს უკვე ბოთლიდან, უბრალოდ მე იმ ჯინის უკან ჩაშობა ვეღარ მოხერხდა. თანამას დაერთო ბევრი ფაქტორი, მათ შორის ეკონომიკური ფაქტორი, მათ შორის ფაქტორი ნავთობპროდუქტების, რამაც ასევე გადამწყვეტი მნიშვნელოვანი როლი იქონია საბჭოთა კავშირის ეკონომიკაზე და საბოლოოდ გამოიწვია კოლაფსი. თქვენ ახალგაზრდები ხართ, არ გახსოვთ, მაგრამ ეს ის პერიოდია 80-იანი წლების მეორე ნახევარი განსაკუთრებით, როდესაც ძირითადი კვების პროდუქტები იყიდებოდა ტალონებს. მე მიკვირს, არის ბევრი კი ჩემი ასაკის, ან უფრო მაღალი ასაკის მქონე ადამიანი, რომლებიც სინანულით იხსენიებენ საბჭოთა კავშირის დროს, მაგრამ მათ რატომაც ავიწყდებათ ეს პერიოდი, რომ ეს იყო დეფიციტის ეკონომიკა. ეს იყო ეკონომიკა, სადაც ჩვენ მაღაზიაში რომ მიხვიდოდი, დახრის ქვეშიდან შეიძლებოდა გეყიდა რაღაცა ორმაგი და სამაგი ფასის გადახდის მეშვეობით. თუ ისიც იყო იქა იმ შემთხვევაში. ეს დახლის ქვეშ გეყიდა რას ნიშნავს? აი ახალგაზრდა მკითხველი რომ მსმენელი რომ უსმენდეს გადაცემას. იმიტომ დაღზე არ იყო ის პროდუქცია. ეს იყო დეფიციტური პროდუქცია და ამიტომაც ფასი ეწერა მაგალითად, რომ მე სადა ეს ნივთი ღირს 50 მანეთი. მანეთი იყო მაშინ ფული. მაგრამ რეალურად ეს დაღზე არ ყოფილა ეს პროდუქცია, რადგანაც იყო დეფიციტური, ახლა ძალიან ხშირად ეს ჰქონდა საწყობში, ეს იყო დახლის ქვეშ და იქ ნაცნობები იყო რაღაცა გავლენიანი ადამიანები, რომლებსაც ასე ვთქვათ, მიუწვდებოდათ ხელი ესეთ პროდუქციაზე და შეეძლოთ დაახლოებით ორმაგი სამაგი და ეს საშიში არ იყო ესეთი საქმიანობა ამ პერიოდისთვის, ანუ მეორე მხრივ ეს ხო საბჭოთა კავშირში სულ შეიძლებოდა ეს გაეკეთებინა, უბრალოდ დაგხურიტავდნენ ამის გამო. საინტერესო კითხვა. იურიდიულად კი ძალიან საშიში იყო, მაგრამ ტექნიკურად ეს სრულებითაც არ ყოფილა საშიში, ეს შემიძლია გითხრათ, რომ არსებობდა ეგრეთ წოდებული ობხესი, რომელიც იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში, რომელიც ასე ვთქვათ, ეკონომიკურ დანაშაულს იკვლევდა და პრაქტიკულად თუ აძლევდი ის ასე ვთქვათ, ძელეც ეძახდნენ ამ ესეთ ადამიანებს, თუ ის აძლი იყო ასე ვთქვათ, უკვე დალაგებული ჰქონდა ურთიერთობა ობხეს და დელეცის ანთოლოგია რაღაცნაირად რო წარმოგვიდგინოთ დელეცი როგორც ასეთი, აი როგორ წარმომადგენინებდით, როგორ შოულობს დელეცი ფულს იმ პერიოდის საბჭოთა კავშირში, საქმოსანი თუნდაც, აი როგორ შოულობს ეს ხალხი? ფაქტია რომ იმ საგიჟეთში, სადაც ფულის შოვნა და გამდიდრება აკრძალულია, თავიანთი ჯანსაღი ეკონომიკური სტიმულების, შეიძლება არაჯანსაღად გარდაქმნის გამო, იმიტომ რომ სისტემა არის ასეთი, სადაც საკუთრების ქონა და ფულის შოვნა ფაქტობრივად წახალისებული კი არა, აკრძალულია და ცუდ საქმედ ითვლება, ფულს შოულობენ. როგორ ახერხებენ ამას? აი ტექნიკურად ეს როგორ ხდება? ეს იყო აგურიცხავი პროდუქციის მეშვეობით. ძირითადად ეს ხდებოდა ფართო მოხმარების საგნებზე. ანუ აწარმოებ პროდუქციას, ანუ ღებულობ ეგრეთ წოდებული ლევად აგურიცხავ ნედლეულს, აწარმოებ აგურიცხავ პროდუქციას და ყიდი შემდგომ ამ აგურიცხავ პროდუქციას. იგივე საიდანაც ხოდა მოიტანო ეს აგურიცხავი პროდუქცია? კეთდებოდა. კეთდება, მე ქარხანაში სადაც მუშაობდი, ერთ-ერთი უბანი იყო სწორედ ფართო მოხმარების საგნების უბანი, მე ძალიან კარგად მახსოვს იმ უბნის უფროსი,
რომელიც ამბობდა ზალისა საინტერესო რაღაცა თქვა ასა არ მომიواردება თავიდან არასდროს რომ მე 15 წლის შვილი მყავს გოგო რა რა ვქნაო არ ვიციო რა უთხრაო რომ პატეოსანი და წესიერი და ესე ყველაფერი ასე გააკეთეო მოხდება მშიერიო რა და აბა და რანაირად უნდა უთხრაო ჩემ ცხოვრებას და ჩემ გზას გაგაყვიო ამისთანა მაიმუნობა აკეთეო რა აი ესეთი დილემის წინაშე იყვნენ ეს ადამიანები მისმის და ანუ ნუიფიქრებ იმ პერიოდში უცხოური ბანკანებიც იყო აქ საკმაოდ იგივე ავტომანქანა ვოლგების რომელიც ძალიან პრესტიჟული იყო იმ დროს იგივე კადილაკების დადიოდა იგივე საკუთ ამერიკული ბანკანებიც შემოდიოდა მაგრამ ეს იყო იმ ადამიანების შესაძლებლობა ვისაც ჰქონდა ასე თქვა დალაგებული ურთიერთობა გეობხეს და სხვა სამართალდამცავ სტრუქტურა ეს როგორ უნდა მოგეხერხებინა ტექნიკურად რომ გეგმაც შეგესრულებინა და აგურიცხავი პროდუქტიც ქონოდა ამის ერთად მოხერხება შესაძლებელი როგორ იყო უნდა ქონოდა აგურიცხავი პროდუქცია თვითონ აგურიცხავი ნედლეული თუ გაქვს აგურიცხავი ნედლეული ან მეორე ვარიანტი არის შენ ნორმირება იმ პერიოდში ხდებოდა ესეთნაირად იმისათვის რომ აწარმოო მაგალითად რაღაც პროდუქცია ავტოკალამია რა შენ გჭირდება ამ რაღაცა გარკვეული რაოდენობის პასტა რაღაც შიგნით ნაწილები და ამ და გვარი მაგრამ შენ აკეთებ აქ ფალსიფიკაციას და თუ სიამბულში საჭიროა მაგალითად რაღაც n რაოდენობის სათადარიგო ნაწილები ან ნედლეული, იქ ამბობ რომ n რაოდენობის კი არ არის საკმარისი, არამედ საჭირო, არამედ ორჯერ n რაოდენობის. ანუ იქ ხდება უკვე, ხდებოდა უკვე დაგეგმვის დროს, ასე თქვა, გადახრა, რომელიც გაძლევდა საშუალებას, რომ შენ მიიღო უფრო მეტი ნედლეული. რაც შეეხება იგი ანაზღაურების თემას, მაგალითად იგივე კალამის წარმოებისთვის აუც საკმარისი იყო ქრონომეტრაჟები ტარდებოდა ამისთვის ხომ ქრონომეტრაჟის დროს ახლად საკმარისია 15 წუთი 15 წუთში შეიძლება მომზადდეს კალამი თავიდან ბოლომდე მაგრამ ის ვინც აკეთებს ამ ქრონომეტრას რეალურად წერდა 15 წუთი კი არა არამედ საჭირო არის 30 წუთი და ეს ადამიანი ვინც მუშაობდა სქემა იყო აწყობილი სქემა იყო აწყობილი და ეს სქემა მუშაობდა მთელ საბჭოთა კავშირში საბოლოო ჯამში რა საბჭოთა კავშირის ან კოლაფსთან ან ნებისმიერ ამან რა გამოიწვია დიდი ხანი ამის გაგრძელებამ ეს რო ხდებოდა ვიზე შედეგობრივი კავშირი შეიძლება დავინახოთ ამის გამოწვეულ რამეს შორის რა თქმა უნდა შეუძლებელი იყო ესეთი სისტემის შენარჩუნება გრძელვადი ამ პერსპექტივაში ეკონომიკური თვალსაზრისით ეკონომიკური თვალსაზრისით მე უკვე 80-იანი წლების დასაწყისში უკვე ფიქრობდი კრუპი ჩემს მეგობრებთან ერთად საუბრობდით ამაზე რა რომ ესე ვერ გაგრძელდება. ანუ უნდა მომხდარიყო რაღაც აი კაპიტალიზმის ელემენტების შემოტანა, რადგან ესეთი რაღაცა ვერი არსებებდა გრძელვადი ამ პერსპექტივაში. და ეს და სწორედ აი ეს პერიოდი, როდესაც გორბაჩოვის ეს პერესტროიკა დაიწყო და როდესაც ეს კოოპერატივები შემოვიდა და რაღაც ეს უფრო მისეს საშუალება რო უკვე ეს დელეცობიდან გადასული იყვნენ საქმოსნობიდან გადასული იყო რაღაც აი კოოპერატიულ წარმოებაზე მაგრამ არ იყო ესეც საკმარისი იმიტომ ესეც იყო ძალიან პატარ-პატარა ნახევარნაბიჯები წინ ამ დროს უნდა მომხდარიყო ძალიან სერიოზული ფუნდამენტური ცვლილებები ეკონომიკაში მაგრამ ამაზე წამსვლელი ის ხელისუფლება ბუნებრივი არ იყო მაშინ უარი უნდა ეთქვა თავად იმპერიის მოდერნიზებაზე ასეთი გარემოა ფაქტორ საბჭოთა კავშირია თქვენ უკვე ფაქტობრივად 80-იანი წლების მეორე ნახევარში გესმით სადაც ხართ და რა ქვეყანაც არის და როგორც არის ამ დროს პოლიტიკაში ჩართვის გადაწყვეტლებას ღებულობთ როგორ ხედავთ იმ პერიოდის განვითარებას აი საბჭოთა კავშირი შეიძლება დაიშალოს და საქართველოს მათ შორის ეკონომიკური თვალსაზრისით რაღაც თვალსაზრისით აი ასე ეშველება აი ეს რა წარმოდგენა არსებობს იმ პერიოდში თქვენ რისი ჯერათ და გარშემო რისი ჯერათ ადამიანებს მე მესმის რომ დღევანდელი განმოსახედიდან იმ პერიოდის ეკონომიკური რწმენა ძალიან განსხვავებული იქნებოდა ისედაც რა მოდინები არსებობს მე უკვე 80-იან წლებში დარწმუნებული ვიყავი რომ ეკონომიკური სისტემა ვერ შენარჩუნდებოდა და მოხდებოდა მისი კარკვეულწილად ლიბერალიზება ცალკეული ელემენტების შემოტანა უფრო ვარაუდობდი რომ უფრო შვედური მოდელისკენ, სოციალ-დემოკრატიული მოდელისკენ წავიდოდა უფრო ქვეყანა. მაგრამ აი ეს ჩემზე განსაკუთრებული როლი მნიშვნელობა იქონია, გავლენა იქონია 9 აპრილმა, როდესაც ჩემი კლასელი
ჩემი კლასელის და სამი ადამიანი მანანა ჭყონია ჯანო სამარგულიანის მეუღლე იყო ჯანო სამარგულიანის ჩემი კლასელი იყო და ჯანოს და ნანა სამარგულიანი ანუ ეს ადამიანები დაიღუპნენ 9 აპრილის დროს ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი ტრაგედია და აი მაშინ მივიღე გადაწყვეტილება რომ რაღაც და ჩავთულიყავი და მუდამ მონაწილეობა მიმეღო იმ პროცესებში, რასაც უკვე საქართველოს დამოუკიდებლობა ერქვა. სწორედ აი აქედან სიმპათიით ყოველთვის ვიყავი განწყობილი საქართველოს დამოუკიდებლობისკენ, მაგრამ სწორედ ეს 9 აპრილი იყო ჩემთვის გარდამტეხი, რამაც გადამაწყვეტინა აქტიური მონაწილეობა დამოუკიდებლობის პროცესში და ეს ფაქტორი იყო ძირითადად. ზოგადად დამოუკიდებლობის პროცესი მარტივი არ ყოფილა. ჩვენ ერთი პრეზიდენტი ავირჩიეთ, შემდეგ მოხდა ის რაც მოხდა. თქვენი თვალით დანახული ეს ამბავი როგორ არის? რა შეცდომები დაუშვა ზვიად გამსახურდიან ისეთი, რომ ცირე ვადაში ხელისუფლება დაკარგა. განსაკუთრებით ეკონომიკის ნაწილში მაინტერესებს. ესე იგი, ზვიად გამსახურდიას დამიმართებაში ტრადიციონალისტ კავშირში გახდით და მაგ დროს უკვე საპრეზიდენტო არჩევნები იგეგმებოდა. როდესაც კაკო ასათიანმა გთხოვა, რომ მომზადებულიყო, ასე თქვა, სათადარიგო პროგრამა, საპრეზიდენტო პროგრამა, საპრეზიდენტო არჩევნებისთვის. და მეტად ჩემმა მეგობრებმა მოამზადეთ ეს პროგრამა და წარუდგინეთ ზვიადს. მე პირადად გავხდით მასთან. საკმაოდ დეტალურად განვიხილეთ ყველაფერი და მე შემიძლია გითხრა ძალიან საინტერესო მოსაზრებები მოვისმინე. მისგან, აი მაგალითად მიწაზე კერძო საკუთრებასთან და დაკავშირებით. იმიტომ რომ ჩვენ შეშობდით, რომ ჩვენ მართალია ვიყავით მომხრე მიწაზე კერძო საკუთრების, მაგრამ ეს რომ ჩვენი პროგრამა ყოფილიყო, ჩვენ ამას ესევე დავწერდით თავდაპირველ ვარიანტშივე. მაგრამ ამდენადაც ეს იყო პრეზიდენტის პროგრამა, ამიტომ ჩვენ უფრო ფრთხილად მიუდგით ამ თემას და თქვით რომ ეს მიწა იქნებოდა გრძელვადიან ფლობელობაში. გადაცემული. და ისაც აი ამ თემაზე ვსაუბრობდით ბატონ ზვიათთან, არა? მან თავისი ხელით გადაშალა მიწის ფლობელობა და თქვა, თუ ამაზე მივდივართ, რატომ არ უნდა წავიდეთ მიწაზე კერძო საკუთრების თაობაზე? მე ამის პირადი მომსწრევაა და ეს თავისი ხელით ჩაასწორა ზვიად გამსახურდიამ ამ თავის პროგრამაში. ამიტომ აი იგივე რეფორმების გარკვეული ელემენტები ძალიან სწორი მიმართულებით დაიწყო. აი პირველი პრივატიზება სწორედ ზვიად გამსახურდიას პერიოდში მოხდა. აი ფულის შემოღებაზე საუბარი. სწორედ ზვიად გამსახურდიას პერიოდში მოხდა. სწორედ ამ შენობაში ხდებოდა განხილვები. და რატომ არ გამოვიდა მაშინ ხელი ეს? იმიტომ რომ აი ძალიან მოკლე პერიოდი ჰქონდა, ძალიან მოკლე პერიოდი ჰქონდა და მას სამწუხაროდ დაასრულა ისე, როგორც დაასრულა და ამიტომაც არ მოხდა რეალურად მისი განხორციელება. იმიტომ რომ ის მომიდა რამდენ ჩერვისას მე პირველად შეხვდი ზვიადს, ის იყო ძალიან ხალისიანი, ენერგიული ადამი, საკუთარ თავში დარწმუნებული რომ საქართველოს ბოლომდე გაიტანდა ყველაფერს და მეორეჯერაც შეხვდი მას, როდესაც უკვე სამთავრობო რეორგანიზაციის გეგმა მოუმზადეთ მას. ისე ვილაპარაკეთ და ეს იყო ივნისის ბოლო 91 წლის ივნისის ბოლო და ეს უკვე იყო აბსოლუტურად შეცვლილი. ეს უკვე დაღლილი წითელი თვალებით. აი თუ პირველ შეხვედრის დროს აი ეს აქტიურად მონაწილეობდა საუბარში, ამჟამად მეორე შეხვედრის დროს უკვე გვისმენდა და აი მოლოდზე გათქვა, ყველაფერი კარგია კიდე, მაგრამ ვინ არის ამის გამკეთებელი? ყავს ჩვენ ხალხი, ვინც ამას გააკეთებს? აი ეს იყო ეს დაამთავრეთ ჩვენს ეს შეხვედრი. ანუ უკვე ის იმდენი რაღაცა გაიარა ამ პერიოდის განმავლობაში მის თავზე და იმდენი წინააღმდეგობა შეხვდა რა, რომ უკვე სირთულეების წინაშე იდგა რა. და მე ვფიქრობ, ამის გამო მოხდა შეცდომები. შეცდომები ახლა ძალიან ჩემი პირადი ჩემი მოსაზრება არის, ძალიან დიდი შეცდომა იყო ბატონ გუგუშვილის დანიშნვა პრემიერ-მინისტრის პოსტზე. იმიტომ რომ
როგორი იყო, ეცით, ერთხელაც იყო, მთავრობა გადაყენებული იყო და ტარიო გელანტია, რომელიც იყო პარლამენტის საფინანსო ბიუჯეტის კომიტეტის თავმჯდომარე, ამერიკა თემურ მოდის ძალიან საინტერესო პიროვნებას უნდა შეხვდე და იქნებ შენს დაესტრო ამ შეხვედრას. დავესწარით, ახლა მე არ ვიცოდი ვინ პიროვნება იყო, შემოვიდა ძალიან საკუთ სიმპათიური ადამიანი, ინტელიგენტური გარეკნობის, არის ესეთ პალაგებულად ლაპარაკობდა. აპარაკობდა ეკონომიკაზე, მაგრამ აი ეს მომენტები იყო, სადაც უკვე გავიჭედეთ. იმიტომ რომ ეს პიროვნება ლაპარაკობდა აბსოლუტურად მიუღებელ მოსაზრებებს. ეს პიროვნება ლაპარაკობდა, რომ საქართველოს არ უნდა წავიდეს თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის პრინციპებზე. საქართველოს არ უნდა მისდევდეს ამ შეიძლება ხდება შეერთებულ შტატებში, ევროპაერთიანების ქვეყნებში. რა? ის ლაპარაკობდა, რომ საქართველოს უნდა აიღოს ნიმუშად სირია და ერაყი. რა ხდებოდა სირიაში და ერაყში ასეთი? არ ბაასის პარტია იყო. ორივე ქვეყანაში იმდროს. ერთიანი სოციალისტური სისტემა, ერთპარტიული სოციალისტური სისტემა, მაგრამ კაპიტალიზმის გარკვეული ელემენტებით. ეს დაბოდესაც დავამთავრეთ, საკუთ კამათი მოგვიწია ძალიან. მე არ ვიცოდი ვინ იყო ის პიროვნება. ანუ სერიოზული კამათი მოგვიწია, რომ ცოტა ზედმეტშიც გადავედით და ესაც უკვე დაამთავრა შეხვედრა და წავიდა. ტარიელი იყო ძალიან შეწუხებული, შეშფოთებული და მეტყვი, ვინ არის მეთქი ეს კაცი და მოიოხრა. ეხ თემო ეს ხვალ უკვე საქართველოს პრემიერ-მინისტრი გახდება ეს კაცი. თქვენი აზრით ეს იყო აი ზუსტად ეს გახდა თუ არა პირველი დიდი ინტერვიუ, რომელიც მისცა ესე გოგუშულა, ეს იყო როგორი რა რეგულირებად კი არა, რაღაც უცნაური აღარ მოსო ზუსტი დასახელება, ამიტომ ეს არ იყო კაპიტალიზმი მისი აზრით, არამედ ეს უნდა ყოფილიყო რეგულირებად, მთლიანად პრაქტიკულად სოციალიზმი უნდა დამყარებულში შენარჩუნებული იყოს საქართველოში, რა თქმა უნდა გარკვეული ვაჭრობის თავისუფლების ელემენტების შემოტანით. თქვენი აზრით გამსახურდიას რომელი ვერსიის უფრო და მიდგომის უფრო ჯეროდა? პირველ პერიოდში ზუსტად ნამდვილად შევროდა იმ ვარიანტის, რაზეც მე საუბრობ, იმიტომ რომ ეს არამხოლოდ იგივე ჩემი მასთან კონტაქტი და საუბრიდან გამომდინარე ისი მაგალითი, რომელიც მოგიტანეთ ამის ნათელი დადასტურება, არამედ მე ვიცი სხვა ადამიანებისგანაც. მათ შორის უცხოეთში მცხოვრები ადამიანებისგანაც, ისთანაც ზუსტად ძალიან ახლობლობდა და მეგობრობდა. იმათგანაც ვიცი, რომ ზუსტად უფრო თავისუფალი საბაზრო ეკონომიკისკენ მიდიოდა. მაგრამ აი ეს ცვლილება, როდესაც მოხდა უკვე სამთავრობო ცვლილება, როდესაც ესე მოგვიშველი დაინიშნა, რა უკვე მოხდა ამ იდეების უგულებელ ყოფა და პრაქტიკულად უფრო სხვა ცენტრალიზებული სისტემის შენარჩუნება ხდება. შევარდნაძე როგორ უყურებდა ეკონომიკას? მასრისი ჯეროდა, ერთი არ არჩევას მიიღებდა თქვენგან და ვიღაცეებისგან. მაგრამ აი თვითონ როცა პირველად გაიცანეთ თქვა შევარდნაძე, როდესაც პირველად მოგიწიათ მასთან ურთიერთობა და დალაპარაკება მათ შორის ეკონომიკაზე. აი პირველად რისი ჯეროდა? სანამ მე რაღაცა თქვენ დაგიჯერებდათ ამ რაღაცას დაუჯეროდათ, ეგ დაშტაბეჭდება დარჩათ. შევარდნაძეს არასოდეს ქონია პრეტენზია, რომ ეკონომიკაში კარგად იყო ჩახედული. ამის პრეტენზია არასოდეს არ ქონია და იცოდა მან ეს და არც მალავდა. მაგრამ მას ჯეროდა დიდი საერთაშორისო აქტიორების მონაწილეების. მას ჯეროდა შეერთებული შტატების უმაღლესი ხელისუფლების წარმომადგენლების, რომლებმაც უთხრეს, ჩვენ მოგეხმარებით საქართველოს და ეს დახმარება იქნება საერთაშორისო სავალუტო ფონდის, მსოფლიო ბანკის, შეერთებული შტატების განვითარების საერთაშორისო სააგენტოს მეშვეობით და მიყევით ამ რჩევებს. აი მას ამის ჯეროდა. შევარდნაძე ეკონომიკას უყურებდა არა როგორც ეკონომიკის განვითარების შესაძლებლობას, არამედ როგორც პოლიტიკის შესაძლებლობას. მას ეკონომიკა სჭირდებოდა, აი მაგალითად წავიდა რადიკალურ ცვლილებებზე, იმისთვის რომ ეს იყო ერთადერთი შანსი. უკვე წაგებული 93-ში, უკვე წაგებული ომი აფხაზეთში, ცხინვალში კატასტროფა, სამოქალაქო ომი, წარმოგიდგენია, ეს იყო რაღაც კატასტროფა რა. 93 და 94 წელს მთლიანი შიდა პროდუქტი რა საქართველოში იწარმოებოდა, ეს იყო 90 წლის მხოლოდ 25%. ეროვნულ ბანკში ფულის რეზერვები, უცხოური ვალუტის რეზერვები არ დაიჯერ $100,000-იც კი არ იყო. ინფლაცია იყო 13,000% წელიწადში.
ანუ დღეს დილით რო ფასი იყო მაგალითად პურზე სიტყვაზე რაღაც 25 თეთრი არა საღამოს იგივე პურზე ფასი იყო 25 თეთრი როგორ მივედით აქამდე ეს რამ გამოიწვია რასაც ახლა მეყვებით გამოიწვია ობიექტურმა ფაქტორებმა და სუბიექტურმა ფაქტორებმა ობიექტური ფაქტორები იყო რომ პრაქტიკულად ქვეყანაში ხდებოდა სამოქალაქო ომი სამოქალაქო დაპირისპირება ომი აფხაზეთში და ცხინვალში პრაქტიკულად მოირღვა ეს საფინანსო სისტემა პრაქტიკულად აღარ ხდებოდა არც გადასახადების აგრეფა არაფერი რა მთლიანად ერთადერთი რაც ხდებოდა იბეჭდებოდა ფული და ეს ფულის ბეჭდვის საჭიროება რატო გაჩნდა იმ პერიოდში როცა ესეთი ყველაფერი მიღებულია და არავინ არაფერზე არ აგებს ფაქტობრივად პასუხს რატო მოვიგონეთ ის რომ ფული დაგვებეჭდა მაგალითად ხო შეიძლება რომ რუსული რუბლი იყოს ისედაც მიმოქცევაში მე მახსოვს ძირითადად მაშინ არის მომშებული თვითონ ეს ასეთი ტიპის კუპონის გაჩენის იდეა როგორ მომწიფსა და აქამდე როგორ მივიდა კუპონის იდეა აი როდესაც მეკითხარი ესე იგი ჯერ კიდე ზვიად გამსახურდიას პრეზიდენტების დროს ხდებოდა განხილვა ამ თემების და ორი იდეა იყო მაშინ რა რომ პირველი მომხდარი იყო ავტომატურად გადასვლა შემოღებულიყო ეროვნული ვალუტა და მიყოლოდით აი ამ ეროვნულ ვალუტას მე ამის პრინციპული მომხრე გახდით და მეორე მოსაზრება იყო რომ შემოღებულიყო დროებითი ვალუტა კუპონის სახით და პრაქტიკულად ყველა სოფში დაკავშირის ყოფილმა რესპუბლიკამ ანალოგიური გააკეთა შემოიღეს მათ კუპონი და შემდეგ შემოიღეს თავიანთი ეროვნული ვალუტები ახლა ჩემი შეფასებით და მე ამას არც მალავდი და იგი პარლამენტში საფინანსო საბუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე გახდით მაშინ და ღიად ვამბობდი რომ ეს არის შეცდომა თუ ჩვენ შემოვიღებთ კუპონს კუპონი უნდა იგახდეს იმ შემოღებისთანავე ერთადერთ გადახდის ერთადერთი საშუალება ქვეყნის მთელს ტერიტორიაზე თუ ეს არ გახდება ეს არ არის ფული ეს არის რაღაც ფულის სუროგატი რომელიც იქნება რუსული რუბლის შემცვლელი. ანუ რეალურად მიმოქცევაში არის რუსული რუბლი, მაგრამ იმის გამო რომ რუსული რუბლები ფიზიკურად აღარ შემოდიოდა საქართველოში, ამიტომ კუპონი ახდენდა მის ჩანაცვლებას. ანუ ეს ჩემი შეფასებით ეს იყო ძალიან არასწორი ნაბიჯი. ნაბიჯი პირიქით რო ყოფილიყო თქვათ და სავალდებულო საგადამხდელო საშუალება ყოფილიყო კუპონი. თუ მას ისე დაპეჭიტავდნენ და ისე მოეპყრობოდნენ, როგორც საბოლოო ჯამში კუპონს მოეყვნენ. ეს ხო კიდე უფრო მეტად გააღატაკებდა საქართველოს მოსახლეობას, იმიტომ რომ ნუ ვიღაცამ რუბლს ენდო, ან სხვა ვალუტას ენდო, იმიტომ შესაძლებელი იყო და თუ კუპონი ერთადერთი იქნებოდა და ასე მოექცეოდნენ, ის ხო ბევრად უფრო მეტად დაგვაზიანებდა. საქმე რაშია, როდესაც მიმოქცევაში არის რუბლი და კუპონი არის მხოლოდ სუროგატი, პრაქტიკულად ფულად საგრეიტო პოლიტიკაზე პასუხისგებელი იყო რუსეთის ცენტრალური ბანკი. ხო, რა ფულს ხო ჩვენ ბეჭდავდით? არა. ფულს ჩვენ არ ბეჭდავდით. რუსულ რუბლს ჩვენ არ ბეჭდავდით. რუსულ რუბლს არა, კუპონს. კუპონს ბეჭდავდით კი. ხო, და მიბმის პრობლემა ხო არისო, უფრო ბეჭდვის პრობლემა არისო? ბეჭდვის პრობლემაც იყო და როდესაც კუპონი შემოვიდა და რუსულ რუბლის თანაფარდობა იყო 1:1-ზე, სულ რამდენიმე დღეში ეს თანაფარდობა დაირღვა და ეს 1:1-ზე კი აღარ იყო, გახდა 1:50-ზე, 1:70-ზე, 1:150-ზე. იმის გამო რომ ეს კუპონი იბეჭდებოდა. ხო და ეგრე ვინ ჩაიფიქრა როგორ მოხდა ის რომ გავაკეთეთ ვალუტა რომელიც 1:1-ზე იქნებოდა რუსულ ვალუტასთან და 1 წელიწადში 13000-ჯერ დავარდა მისი ფასი ეს როგორ იყო შესაძლოა რა გარემო იყო ისეთი ეკონომიკურ სიტუაციაში ეს ხო მარტო ეკონომიკური ამბავი არ არის ეს ხო თა ბევრი სხვადასხვა კომპონენტია რაღაც ნაკრებია სადაც ეს შესაძლებელი ხდება და ანუ შევარდნაძე სადამოკიდებულება ქონდა ამაზე რომ შევარდნა აი ეს გააკეთეთ კარგია ამას ხარით ყოდა არა, კიდე გავიმეორებ. შევარდნაძე ესეთი დეტალურ განხილვებში არასოდეს მონაწილეობთ. ესეთ მითუმეტესა ეს კუპონის შემოღება მთლიანად იყო სიგუას მთავრობაზე დამოკიდებული. შევარდნაძე პრაქტიკულად არ ჩარეულა ამ პროცესში. ეს გულწრფელად შემიძლია თქვა. მე შემიძლია გითხრათ, რომ ხა რომანი გუცირიძე იყო ჩემი თანაკურსელი, ამიტომ ძალიან კარგად ვიცნობთ ერთმანეთს. და მთხოვა საფინანსო საბჭოთა კომიტეტის თავმჯდომარე ვიყავი მთხოვა რომ დავსწრებოდი ერთ-ერთ სხდომას რომელიც ეხებოდა კუპონის შემოღებას. საკმაოდ იმედ გაცხრებული დავრჩი და ეს არ დამიმალია იმ შეხვედრის მერე რომ ესაც მას ველაპარაკე კიდევაც უბრალოდ. მაინც
მაინც ხელი ურთიერთობის გამო დეტალებზე არ მინდა საუბარი, მაგრამ ცივი ძალიან ძიმე შტაბიშტელება დატოვა, პრაქტიკულად ქვეყანა არ იყო მომზადებული კუპონის შემოსავლით. ანუ არავინ არ იყო მაკონტროლებელი, ვინც კუპონის ბეჭდვას გააკონტროლებდა, ვთქვათ, და ეს ხელმისაწვდომი იყო ბევრი ადამიანის სასარგებლოდ, პირობითად. თუ რამე სხვა განსაკუთრებული მომზადება ჭირდებოდა, რომ ვთქვათ, ლარზე რა მომზადება გავიარეთ, მეტი და განსაკუთრებული, გარდა იმისა, რომ უფრო ნაკლებს ბეჭდავდით. არა, ლარის და კუპონის შედარება არ შეიძლება ამ შემთხვევაში. იმისათვის ლარი ლარის შემოღებაზე ჩვენ მუშაობა დაიწყეთ ერთი წლით ადრე. ჩვენ როდესაც მე დავინიშნე უკვე 94 წლის აპრილში ვიცე-პრემიერად და უკვე პირველი ნაბიჯები გადავდგით რეფორმის და ეს იყო სექტემბერში 94 წლის სექტემბერში ესეთ პირველი ფუნდამენტური გადაწყვეტილება იყო მიღებული, რომელიც გულისხმობდა შეიძლება ძალიან გაუჭირდეთ დაჯერება ახლა რასაც ვიტყვი ამ მომენტების, მაგრამ პრაქტიკულად გათვალისწინებული იყო პურზე ფასი უნდა გასდილიყო უზუსტად მახსოვს და ახლა 360%-ით კი არა 360%-ჯერ ელექტროენერგიაზე, ენერგომატარებლებზე, კომუნალურ მომსახურებაზე, ფასები უნდა ტრანსპორტზე, ფასები უნდა გასდილიყო 50%-ჯერ 50%-ით არა, 50%-ჯერ. პრაქტიკულად ეს იყო სიკვდილზე წასვლა. მაგრამ ჩვენ ვიცოდით რა, რომ ეს იყო ერთადერთი შანსი, სხვა შანსი ქვეყანას არ ჰქონდა. პრაქტიკულად ჩვენ გავედით, მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ როგორ ხდებოდა რა, ეს იყო კორუფციული სისტემა თავიდან ბოლომდე რა. აი ეს კორუფციული სისტემა იგივე პურ პროდუქტებზე რა. პურ პროდუქტებზე ფასი იყიდებოდა ერთად თითქოს ეს იაფად, მაგრამ რეალური თვითღირებულება და დანახარჯი იყო დაახლოებით 350-ჯერ უფრო მეტი. ვინაზღაურებდა ამას? ბიუჯეტი დაბეჭდილი კუპონებით. და იმ ქარხნებს რაში ჭირდებოდათ დაბეჭდილი კუპონები? როგორ არის, იმათ ჭირდებოდათ, რომ ხელფასები გაეცათ, მასალა ეყიდათ, რაღაც პროდუქცია მოიტანოთ. ხო, ფული, რომელიც უფასურდება, თუ იმათთვის საინტერესო. როგორ არის ყო საინტერესო, მათ უნდა გადაეხადათ თანამშრომლებისთვის ხელფასები, მათ უნდა ეყიდათ რაღაც. ანუ სულ არაფრის ქონათ, რა თქმა უნდა, ჯობდა რაღაცა მიიღოთ. მაგრამ ჩვენ მოვსპეთ ეს სისტემა. ეგ როგორ მოისპო ეს სისტემა? აი ეს მოისპო იმ სისტემით, რომელსაც თქვით, პურზე ფასი გაიზრდება თავისი და იქნება თავისი თვითღირებულების ფასი. ამიტომ პურზე ფასი უნდა გაიზარდოს 365-ჯერ. და ადამიანი იყიდის ამ პურს თავისი ნაღდი ფულით, არანაირი სუბსიდირება საწარმოებს და დაწესებულებებს, ორგანიზაციებს აღარ იქნება, მორჩება. და პურს ვინ აცხობს ამ დროს? სახელმწიფო აცხობს ჯერ კიდე პურს, თუ პურის ცხობა კერძო კომპანიებსაც შეუძლიათ? ეგ როგორ არის? კერძო კომპანიებსაც შეუძლიათ, მაგრამ პურ პროდუქტების კორპორაცია არის ძირითადი წარმოებელი. და აი მოხდა როგორ ჩვენ ასევე დავთვალეთ, რამდენი უნდა გადაეხადა ადამიანს აი ამ პურისთვის. რამდენი უნდა გადაეხადა დამატებითი იმ ენერგო რესურსების მოხმარებისთვის, იგივე კომუნალური გადასახადებისთვის, იმოდენობით გავზარდეთ შემოსავლები. ანუ პრაქტიკულად ადამიანებს, რიგით მოხალაქეებს, ამით არაფერი არ დაუკარგავთ. ეს იყო, რა თქმა უნდა, დღევანდელი გადმოსახედიდან სასაცილო ციფრები. ხელფასები მინიმალური, რამდენი 10 იყო ლაპარაკი, მაგრამ პრაქტიკულად ეს უნდა გაკეთებულიყო, იმიტომ რომ ადამიანებისთვის არ შექმნილიყო დისკომფორტი. ანუ აქ ლაპარაკი კი არ იყო იმაზე, რომ ადამიანები უფრო უკეთეს გარემოში იცხოვრებდნენ, არამედ იმაზე, რომ ადამიანებისთვის არ შექმნილიყო უარყოფითი სიტუაცია და ამ დროს ეს ეკონომიკური სისტემა უნდა გაჯანსაღებულიყო. და ამ გაჯანსაღება ედებოდა საფუძვლად. აი ეს მომენტი. თვითონ კერძო ბიზნესის მიერ თავისუფლად პურის ცხობა პირობითად, რომელმაც საბოლოოდში გააქრო პურის რიგები და ასე შემდეგ. ეგ რომელი წლიდან იწყება დაახლოებით? აი ზუსტად ფასზე მომატების შემდეგ გააჩნდა კერძო სექტორს ინტერესი, რომ უკვე ეწარმოებინათ პურ პროდუქტები, იგივე სხვა პროდუქტები.
ანუ მანამდე არსებობს რაღაც სახელმწიფო კორპორაცია, რომელიც პურს აცხობს ფაქტობრივად მთელი ქვეყნისთვის, ესე რომ ვთქვა და რომელიც ექსკლუზიურია იქიდან გამომდინარე, რომ სხვა ადამიანებს უბრალოდ სტიმული არ გააჩნიათ ბაზარზე შესვლის, პურის ბაზარზე შესვლის. და აი საბოლოოში ხო ამის გამოა რიგები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა. და როგორც კი პურის ფასი იმატებს, უბრალოდ სხვა ადამიანებსაც უჩდებათ ამ იმაში მონაწილეობის სურვილი. ანუ აკრძალული არ არის პულის ფასის მომატება, ხო სნამდვილეში ეს არის. კი. თავის შინაარსით. კი. თვითღირებულება რაც არის, ის თვითღირებულება, მინიმუმ ის თვითღირებულება პლუს მოგება უნდა იყოს პულის ფასში ასახული, ბუნებრივი. ეს გაკეთდა, გავაკეთეთ ზუსტად 94 წლის სექტემბერში. მაგრამ ეს იყო რევოლუციური გადატრეალება იმ პერიოდში. და რაღაც სასაფუძველი. მითი გაკრიტიკებდნენ. კრიტიკის ის რა იყო ძირითადად? სხვათა შორის შემიძლია გითხრა. როგორადაც აი ეს თავრობა შიშობდა, იგი შევარდნაძე შიშობდა, იგი ოთარი ფაცაცია პრემიერ-მინისტრი საკმაოდ შიშობდა ამაზე, რომ ეს საზოგადოების უკმაყოფილებას გამოიწვევს და რაღაც. მაგრამ ჩვენ შევეცადეთ აგვეხსნა რა, ეს კომიდან. ჩვენ ძალიან კარგად თანამშრომლობდით მასობრივი ინფორმაციის საშუალებით. მე პრაქტიკულად ყოველ დღე თუ არა ყოველ მეორე მესამე დღეს გამოდიოდი, გამოდიოდი არა მარტო პირველ აღზე, არამედ გამოდიოდი ასე თქვა მაშინდელი თავისუფალ ტელევიზიაში, ძალიან ხშირი სტუმარი გავხდით. ამიტომ ვცდილობდი აი ამ ყველაფრის ახსნას. და როდესაც ადამიანებს უხსნი ამას, რატო აკეთებ რა? ამ ადამიანებს ესმით ეს. მაგრამ შეიძლება მოსწონდეთ ან არ მოსწონდეთ ეს. მაგრამ თუ შენ უხსნი მას, რომ იცი რა, ამას კი გავზარდე 360 ჯერ ეს ფასი ამ პურზე, მაგრამ შენ ამის გამო ზიანი არ მოგადგება, იმიტომ რომ შენი შემოსავალიც შენ შევეცადეთ რა, აი საშუალება ქონდა ეს ამდენით გაგიზარდეთ, ანუ პრაქტიკულად შენ რას უნდა დაგეხარჯა იმ პურში? დახარჯა ზუსტად იგივე რაოდენობას. ანუ სახელმწიფო უკონდეს, ესე იგი ეს სახელმწიფო დოტაციის ნაცვლად ეს თანხა წავიდა ფიზიკურ პირებზე, ადამიანებს. და ეს უკვე ამით ხდებოდა ჯანსაღი სისტემის ჩამოყალიბება, ჯანსაღი ეკონომიკური სისტემის ჩამოყალიბება. აი ესეთი კითხვა რომ დავსვათ, რომ შევარდნაძის ეკონომიკური, შევარდნაძის მთავრობის ეკონომიკური ხედვა. შევარდნაძეს მესმის, რომ შეიძლება თავად არესმის, არესმოდა ეკონომიკა ისე, რომ მას თვითონ ამასთან დაკავშირებით პოზიცია ქონოდა. მაგრამ აი რო შევაფასოთ ზოგადად შევარდნაძის პერიოდის ეკონომიკური პოლიტიკა. როგორი ეკონომიკური პოლიტიკა ჰქონდა შევარდნაძეს? რისი ჯერა შევარდნაძის მთავრობას ეკონომიკაში, ესე რომ შევხედოთ. შეგო ცოტა უცნაური კითხვაა, მაგრამ ვეცდები გზადაგზა დავაკონტროლო. აა, ცი როგორ არის? მთავრობა ცოტა ხმამაღალი ნათქვა, იმიტომ მთავრობა საკმაოდ უცნაური კონგლომერატი იყო, იმიტომ რომ ისიც იცვლებოდა მესმის, მაგრამ აი იყო ბატონი ოთარ ფაცაცია, ძალიან ღირსეული პიროვნება, ძალიან დადებითი პიროვნება. მაგრამ ის არ იყო ეს არ კონცეპტუალურად ის იჯერა. დაბალი გადასახადების, ნაკლები რეგულირებების, მეტი რეგულირებების, მაგალი გადა ანუ როგორ შეიძლება შევარდნაძის თავრობის აი საშუალო კი არა შეიძლება დროების მიხედვით განსხვავებული ეკონომიკური პოლიტიკა შეფასდეს? მე შემიძლია გითხრა, მე ის იმჯეროდა. მე იმჯეროდა იგი დაწყებული 80-იანი წლების ბოლოდან, ჩემთვის ჩემი მიდგომა ეს იყო ეგრეთ წოდებული ორდოლიბერალიზმი. ეს იყო გერმანიის სოციალური საბაზრო ეკონომიკა, რომელიც შემდგომ ლუდვიგ ერჰარდმა განახორციელა გერმანიაში. ეს ეყნობოდა სოციალური საბაზრო ეკონომიკა ლუდვიგ ერჰარდის, ეყნობოდა ვალტერ როიკენის ორდოლიბერალიზმს, რომელიც იყო გასული საუკუნის 30-იან წლებში ფაშისტური გერმანიის პირობებში ცხოვრობდა ეს პიროვნება. შევარდნაძე რას იზიარებდა აქედან? თქვენ კი გჯეროდათ ამით, მაგრამ ყველაფერს ხო შევარდნაძე არ გაიზიარებდა? მე მაგიტო ვიკითხე, რომ აი იმ თქვენი რწმენა, შევარდნაძის რაღაც რწმენა, ვიღაცების რწმენა, საბოლოო ჯამში როგორ რა პროდუქტი იყო ის იდეა, რომელზედაც იდგა შევარდნაძის პერიოდის ეკონომიკა? პროდუქტი იყო ის, რაზეც ჩვენ თანხმდებოდით საერთაშორისო ორგანიზაციებთან. შევარდნაძე ცდილობდა მის დაცვას. ეს უდაოდ ფაქტია. და ახლა საერთაშორისო ორგანიზაციები ბუნებრივია გვიწევდნენ რეკომენდაციას თავისუფალი საბაზრო ეკონომიკისკენ. და მაგრამ ეს ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა მოხდარიყო, თუ ის იგივე ფულის რეფორმის თვალსაზრისით, იგივე სტრუქტურული რეფორმების თვალსაზრისით, იგივე პრივატიზება, იგივე დიდი საწარმოების რეორგანიზაცია და ასე შემდეგ. შევარდნაძე იზიარებდა ამ მოსაზრებებს, იზიარებდა იმიტომ, რომ მას ის ადამიანები, ვისაც ის პატივს სცემდა, ეუბნებოდნენ, რომ
ბატონო ედუარდ, თქვენ ამ გზას უნდა მიყვეთ. ის ენდობოდა იმ ადამიანებს და მიყვებოდა იმათ გზას. ვიარ ლაპარაკობს, ეს ხალხი საქართველოში არ ცხოვრობდა, ეს უცხოეთში. ის მისი მეგობრები და პარტნიორები და თანთან მოაზრები. ანუ იზიარებდა სინამდვილეში რჩევებს დასავლეთიდან, ისე ვთქვათ, მაშურის უდაოდ ეკონომიკურ საკითხებს. უდაოდ. ეკონომიკაზე 1000% შემიძლია გითხრათ, რომ ეს ნამდვილად ესე იყო. კი. და შევარნაძე იყო ერთ-ერთი, აი თუ რაზეც მოხდებოდა შეთანხმება საერთაშორისო ორგანიზაციებიდან გაფორმირდებოდა მემორანდუმი, არა? შევარნაძე თხოვდა მე რომ გავაკეთოთ სპეციალური ღონისძიებების ნუსხა, თავისი ვინ არის პასუხისგებელი, როდის უნდა გაკეთდეს ესა და გავაკეთოთ მოხსენები ინფორმაციები, რომ მთავრობის ხელმოზე მომისმინოთ, რომ გავაკონტროლოთ, რომ რაიმე არ გაგვეპაროს. აი ეს ძირითადად რასაც მთხოვდა, არის ერთ-ერთი თხოვნა შევარნაძესა ჩასვენოთ იმ სწორად. თქვენ ჩეველი იყავით მისი და ისედაც კარგად გიცნობდათ და თქვენ გენდობოდ. კიდევ ის ენდობოდა შევარნაძე ეკონომიკურ საკითხებში. ძალიან ეს როგორ არის? შევარნაძე და საერთოდ არ ვიცნობდით ერთმანეთს. შევარნაძე და ერთმანეთი გავიცანით 1992 წლის არჩევნების შემდეგ. ეს იყო პირველი არჩევნები, გახდი ტრადიციონალისტთა კავშირიდან, რომელიც იყო იმ დროინდელი ხელისუფლების ოპოზიცია უკვე, რომელიც სახელმწიფო გადატრიალების შედეგად მოვიდა და უნდა შემთხვევით პარლამენტის მოსამზადებელი პირველი სხდომისთვის მოსამზადებელი სხდომა და რუსუდან ბერიძე და რეკა ჩვენთან კაკოსტათიანს ელაპარაკა, რომ იქნებ თქვენი წარმომადგენლის მოვიდეს, რომ საკითხებში ჩაერთოთ და რაღაც მონაწილეობა მიიღოთ. და კაკომ და ჩვენმა პოლიციამ გადაწყვიტეს, რომ მე წასულიყავი იმ შეხვედრაზე. და ჩვენი მოსაზრება, ჩვენ ყოველდღე ჩვენი აბსოლუტურად სრულია ჩამოყალიბებული პოზიცია სახელმწიფოს მოწყობასთან მიმართებაში, რომ ჩვენ კატეგორიულად წინააღმდეგე ვიყავით წმინდა საპრეზიდენტო მართველობის. ან თუნდა ჩვენი მოსაზრება იყო, რომ კი ბატონო, პრეზიდენტი შეიძლება და ყოფილიყო, მაგრამ თავი იყო პარლამენტი, როგორც საკანონმდებლო ორგანო და მთავრობა, როგორც აღმასრულებელი ორგანო. ანუ ჩვენ მქონდა მომზადებული ჩვენი კანონპროექტი და მე ეს კანონპროექტი წავიღე აი მოსამზადებელ სხდომაზე. მოსამზადებელ სხდომაზე უკვე მე როგორც ვნახეთ იქა, გავლილი ქონდათ უკვე თედონინიძე, რომელიც იყო ედა შევარნაძის მრჩეველი იმ პერიოდში ეკონომიკურ იურიდიულ სფეროში. უკვე მომზადებული ქონდათ მართველობის სისტემის რაღაც კონსტიტუციის დონის კანონპროექტი, რომელიც სულ წინააღმდეგობაში იყო ჩვენს მიმომზადებულ პროექტთან. და როდესაც უსმენდი ამას, ნუ ძალიან ისე ანტაგონისტური დამოკიდებულება იყო დარბაზში ჩემს მიმართ, როგორც ასე ვთქვათ, აღვიქვილოდი მასში როგორც პრად, ასე ვთქვათ, როგორც ტრადიციონალისტი და тоже შევარნაძე თხოვა რომ იქნებ გვითხრა შენი მოსაზრებები გვითხრათ მე ვთქვა რატომ ვარ ჩემი მოსაზრებები არის ესა და ეს რომელიც არის კატეგორიულ წინააღმდეგობაში იმაზე რასაც ახლა ბატონი თედონინიძე ლაპარაკობს ახლა ჩვენ ახლა ამ თემებზე ვერ შევჯერდებით იმიტომ რომ თქვენ გაქვთ აბსოლუტურად განსხვავებული სრულიად ადმინისტრაციული მოწყობა სულაც სულ სხვა ტიპის მოწყობა და ის რასაც ჩვენ ლაპარაკობთ არის აბსოლუტურად განსხვავებული ამიტომ ეს ორივემ ერთად ვერ შეეწყობა. ამიტომ ჩვენი თხოვნა არის, რაში იყო ეს თავარი წინააღმდეგობა, რაც ვერ დაიძლეოდა. ჩვენ ვაპარაკეთ საპარლამენტო რესპუბლიკას. და იქ ლაპარაკი იყო საპრეზიდენტო რესპუბლიკას. და ერთადერთი თხოვნა, რაც გვაქვს მეთქი, ჩვენ გვინდა 15 წუთი პირველ სხდომაზე მოგცეთ, რომ ჩვენი კონცეფცია წარუდგინოთ პარლამენტს. პარლამენტმა განის იმჩევოს ნახოს და გადაწყვიტოს. ხატყდა ამბავი, ეს წარმოიქმნა როგორც ამის შეგი როგორც აი და შევარნაძე თქვა რომ ასერტში თქვა რომ კაცი მოვიდაო ახალ თავის მოსაზრებებით თქვენს თქვაო თხოვაო რომ პარლამენტის ხელმოზე სიტყვა მომეცითო, აბა პარლამენტი თქვენ რა გონიათ ხარ თქვენ ლაპარაკებსა და სხვები წასდა გიკრავენ ნუ ყველაფერშიო და კიო შევარნაძე იყო ის კაცი, რომელიც თქვა, პირველად მოხდა ჩვენი შეხვედრა მაშინ. თუ კი ბატონო, თქვენ გეკნებათ ეს 15 წუთი იმისათვის, რომ ეს და იმის შემდეგ რაც დავშა თედო დიმიძე წარმოადგენდა თავის კონცეფციას და კატაკა. მართლაც ეს წინადადება და ის შეასრულა. შეასრულა.
და როდესაც მოусმინეს იმ ხალხმა რაზე ვლაპარაკობდი ჩვენ ის ხალხი რომლებიც აი მოსამზადებელს ხთომაზე ესეთი აგრესიული განწყობით იყო არა ჩვენ ცნება და გაოგნებული ვიყურობდნენ მე დიმა დეგონს რომ ჩვენ იქ იარაღით მივიდოდით და ახლა გავიწყობდით ოს და რაღაც გადატრიალებას და გადმოტრიალებას და მოდა დაინახეს მოვიდა ხალხი ნორმალურად ჩამოაყალიბა მოსაზრება ყველაფერი გაოგნებული იყვნენ და მეტა რატო აქამდე არ ვიცოდით რომ ესეთი მოსაზრება თუმე შეიძლება და ყოფილიყო ეხლა რა ვქნათ აი არაერთმა ადამიანმა პარლამენტის წევრმა რომელიც აქ იდეგოდი მოსამზადებელს ხომას ასე აგრესიულად იყო განწყობილი პარლამენტის ხო ჩვენი გამოსვლის მერე მე გამოვდივით და ჩემი გამოსვლის მერე მოვიდა ჩვენთან და გვითხრათ რა ვიცი ბუდიშები გიხვადეს და ისე შევარდნაძის გარდა ამ პერიოდში არიან შევარდნაძის ძალაუფლება ესე დაყოფილია ფაქტობრივად ის არ ფლობს რეალურ ძალაუფლებას ყოველ შემთხვევაში სრულს მან ჯაბა კიტოვანი თენგიზიგუა ამათ რა ინტერესები აქვთ ეკონომიკის მიმართ და რას ფიქრობენ რა მოსაზრება აქვთ როგორ უნდა წავიდეს ქვეყანა ამ აბსოლუტურად არანაირი მოსაზრება ეკონომიკაზე არ აქვთ თორემ ახლა აუთიერთებაც ქონია მათთან შეხვედრებზე საუბრის ეკონომიკაზე არასდროს უსაუბრიათ ну ეს არ იყო მათი ინტერესების სფერო. მათი ინტერესების სფერო იყო, ვთქვათ, გარკვეული ინტერესები კონკრეტულად შენარჩუნებული ამა თუ იმ სექტორში და მიმართულებაში. სხვა ინტერესები. და მაგ ამას ვისთან არჩევდნენ, რომ აი რაღაც სექტორებში ჩვენი მიმართ ჩვენი ინტერესები. ეს ვერ გეტყვით მე ბაშია. არ უგებულობდი მონაწილეობას. ეს კონდუქტორი არ იცი. რა გახსოვთ შევარნაძის მიერ თქვენი აზრით გატარებული ყველაზე მნიშვნელოვანი რეფორმა ეკონომიკის თვალსაზრისით რომელიც სიტყვაზე იმ პერიოდში აუცილებელი იყო და გავლენა მოახდინა ქვეყნის გადაგმული ნაბიჯი ესე შევხედოთ ფულის რეფორმა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი საკვანძო პრაქტიკულად ქვეყანა იყო დამარცხებულის მენტალიტეტით საქართველო აი წარმოიდგინე რა როგორ გითხარი სამოქალაქო ომი რაღაც ძალიან არასასიამოვნო, ძალიან ომი აფხაზი, წაგებული ომი აფხაზი, წაგებული ომი ცხინვალში. პრაქტიკულად რა და აფრი შანსი არ ჩანდა არაფრის. ქვეყანას აი არ ჩანდა არაფერი აბსოლუტურად და ეს იყო ეს ეკონომიკური რეფორმები იყო ერთადერთი მანათობელი, რამაც რასაც შეეძლო ქვეყანა გამოეყვანა აი ამ დეპრესიული მდგომარეობით. და ეს იყო რაც გავაკეთეთ ჩვენ. ამას აი უფლისწინაშე მართლაც გულწრფელად ვაპარაკებ. ქართული სახელმწიფო თუ გადარჩა რა, დღეს თუ არსებობს და იმ 94-95 წლებში ჩატარებული ეკონომიკური რეფორმების შედეგი გახლავთ ეს რა. გულიცხოვთ ფულის რეფორმას თუ პრივატიზაციასაც? არა, ამ შემთხვევაში მე ვაპარაკობ აი იმაზე, რაზეც ვაპარაკებ. ფასების მომატებაზე, ფასების დაზეგვა, სოციალური ცვლილებებზე. ნიადაგის მომზადება ფულის რეფორმისთვის. აი, შენ დასვიკითხვა კუპონისა და ლარის შემოღების დროს რა განსხვავებაა. ერთი წელი ემზადებოდით. ჩვენ და გაგვეკონტროლებინა ფულის მასა მიმოქცევაში. ეხლა დღეს კი ზოგიერთი ეროვნული ბანკი დალაპარაკოს, რომ ფულის მასას თურმე გავლენა არ აქვს. კაცვით კურზე და ინფლაციაზე, მაგრამ ეხლა ნუ ხა არასერიოზულ ხალხს კომენტარს თუ გავაკეთებთ რა. მე ფული მიმოქცევაში გადიოდა რამდენიმე არხი. ერთ-ერთი არხი იყო სწორედ აი ეს სუბსიდირების პროგრამები. აი ეს ერთის მხრივ ეკონომიკა ჯანსაღდებოდა, მაგრამ მეორეს მხრივ, ოდესაც ჩვენ პურზე ფასები მოუმატეთ და ბიუჯეტიდან სუბსიდიები აღარ გადიოდა, ანუ ხდებოდა ფულის მასის კონტროლი უკვე რა. ანუ გადაიკეტა ის არხი, რომელიც მიმოქცევაში ზედმეტ ფულს უშვებდა. ეს გადაიგე. ასევე ძალიან სერიოზული პრობლემა იყო ბანკების. ბანკების საბანკო სისტემა პრაქტიკულად იყო მოშლილი. ეროვნული ბანკი ბანკს არ ჰქონდა ნამდვილი ზედამხედველობა და ვერ აკონტროლებდა კომერციული მაშინდელი კომერციული ბანკები დავარქოთ კი. კომერციული ბანკების საქმიანობას. პრაქტიკულად კომერციული ბანკები გასცემდნენ სესხებს იმოდენობით ფულის რესურსი არ გააჩნდათ. მესმის დაუჯერებელი არარსებულ ფულს გასცემდნენ.
არ არსებულ სესხას წემს. აი ამ შემთხვევაში რაც მოხდა, მოხდა ის რომ მოვითხოვეთ ყველა კომერციულ ბანკს საკორესპონდენტო ანგარიშები შეექმნა ეროვნულ ბანკში და ეროვნული ბანკის ზედამხედველობით განხორციელებულიყო ეს გადარიცხვები, რომ მიმოქცევაში არ გასულიყო ზედმეტი ფულის მასა. სხვაგვარად შეუძლებელი იყო ამის კონტროლი. რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკის საქმე არ არის ხა კომერციული ბანკების გადარიცხვების კონტროლი და რაღაცები, მაგრამ ეს ის მომენტი იყო, სხვა ვარიანტი უბრალოდ არ არსებობს. ეს მის დღევანდელი გადმოსახედიდან ეს ცოტა ძნელი წარმოსადგენია, მაგრამ ნუ თქვენ ვერ წარმოვიდგენთ, ეს იყო უზარმაზარი წინააღმდეგობა საბანკო სექტორიდან. ანუ ჩვენ იძულებული ვიყავით გაგვეკეთებინა ეს, რადგან ეს როარ გაგვეკეთებინა, ჩვენ ვერ გავაკონტროლებდით ფულის მასას მიმოქცევაში. მას მერეც ინფლაციას უგვაქვს 13%-იანი ქონდა წელს. ანუ ფაქტია, რომ მაინც იდეალურად დაზღვეული არ არის ეს მექანიზმი. ლარის შემთხვევაში. არა, მე ეს უკვე დამოკიდებულია ეკონომიკურ პოლიტიკაზე. ეს დაბერდა. რასაც აკეთებს ეროვნული ბანკი. მაგრამ აი იმ პერიოდში, როდესაც აი ეს გაკეთდა, 13000%-იანი ინფლაცია, რომელიც იყო 1994 წელს. 1995-ში უკვე გახდა 46-47% არის ყოველწლიური ინფლაცია. კუპონი თუ იყო იმ დროს დოლართან მიმართებაში 1 დოლარი უდრიდა 5 მილიონ კუპონს, აი უკვე სექტემბრისთვის, არა, აი ამ მკაცრებული პოლიტიკის შედეგად, არა, მოხდა კუპონის კურსი ჩამოვიდა 1.300.000-ამდე. ის 4.5-ჯერ. კუპონიც გამყარდა რაღაც პერიოდში. კუპონიც გამყარდა, კი, იმ პერიოდში. რამდენი პროცენტით? 1 დოლარი ღირდა 5 მილიონი მანამდე დასაწყისში, ხოლო შემდგომ 1 დოლარი ღირდა უკვე სექტემბერში 1.300.000. პრივატიზაციაზეც მინდა კითხვა. პრივატიზაციამდე ფულის რეფორმა არ არის მხოლოდ ფულის რეფორმა. ფულის რეფორმა ეს არის უდიდესი სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის აქტი. პრაქტიკულად ეს იყო პირველი რეფორმა, წარმატებული რეფორმა, რომელმაც საზოგადოებაში ჩამოაყალიბა აზრი, რომ საქართველოს შეუძლია დამოუკიდებლად არსებობა, საქართველოს შეუძლია დამოუკიდებელი ეკონომიკური პოლიტიკის განხორციელება და საქართველოს არ სჭირდება ვიღაცის სამონეტო ზონაში ყოფნა. ამ პერიოდში ძალიან დიდი სირთულეები მოხდა. ჩვენ ერთი კვირით ადრე ჩავატარეთ გამოკითხვა, სოციალური გამოკითხვა. მოსახლეობის 80% ვარაუდობდა, რომ ფულის რეფორმა ჩავარდებოდა. მაგრამ ამ დროს ჩვენ ეს რამოდენიმე ადამიანი ვინც მუშაობდით ამ თემაზე, ჩვენ უკვე ვიცი ყველა დეტალი ქონდა გაწერილი, მათ შორის საინფორმაციო პოლიტიკის თვალსაზრისით. ვინ უნდა გამოსულიყო, როგორ უნდა გამოსულიყო, ვისთან უნდა აიღოთ ინტერვიუები და რა უნდა ეთქვა და უშოთ ასეგრეთ წოდებული ოდიოზური პიროვნებები, მათ რა უნდა ელაპარაკათ, რა ეტაპზე უნდა გამოსულიყვნენ ისინი, ასე შემდეგ, რომ სხვა ადამიანები როგორ უნდა გამოსულიყვნენ, უფრო ავტორიტეტული ადამიანები რა ელაპარაკათ. ხდებოდა საზოგადოების მომზადება. მე მქონდა შეხვედრები პირველ არხთან ცალკე, ტელევიზიაში პირადად ვიყავი. მთელ კოლექტივს შევხვდი და აი დაუჩოქედავთ ხოლმე რა, ეს არ არის რა ჩემი ამ ვიღაცის, ეს არის ჩვენი ქვეყნის რა და იგივე კერძო ტელევიზიების მფლობელებთან და ხელმძღვანელებთან, გაზეთებთან, იგივე სხვადასხვა სტრუქტურებში მქონდა შეხვედრები. პრაქტიკულად ისე როგორ იყო, ყველა იყო დარაზმული. მე ვერ წარმოვიდგენდი რა ამას რა. ყველა იყო ამ ერთი იდეის ქვეშ, ყველამ გაითავისა, რომ ეს კუპონი არ არის ას ედუარდ შევარდნაძის, არც თემურ ბასილიას ან ვიღაცის. ეს არის საქართველოს, ეს არის თითეული ჩვენთაგანის გეგმა და გასაკეთებელი საქმე. და ამიტომ ყველა თვლიდა თავს ვალდებულად, რაღაცა პოზიტივი შეეტანა. აიჯერ შინაგან საქმეთა სამინისტრო, იგივე პროკურატურა, აი ეს თითქოს სადამსჯელო ორგანიზაციები ისეთი ენთუზიაზმით მონაწილეობდნენ ამ ფულის რეფორმის პროცესში. აი პროტესტ სიტყვები არ იყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს რა უნდა გააკეთებია ფულის რეფორმის? უნდა ეკონტროლებინა, უნდა ეკონტროლებინა, ხდებოდა თუ არა სხვა ვალუტის გამოყენება. და ფული რო არ დაგვებეჭდა უბრალოდ ბევრი და სხვა ვალუტების რო ყოფილიყო, რას გამოიწვევდა ეს? არა. თორე პრაქტიკულად ფული არ არის ერთადერთი ადგილი დაკონტროლებული. არა, ეგ შეუძლებელი იყო მით უმეტეს იმ სიტუაციაში.
ან უნდა შექმნილიყო, უნდა ყოფილიყო ერთადერთი საგადამწყვეტო საშუალება ეროვნული ვალუტა ლარი და ეს ამაზე უნდა დაფუძნებულიყო შემდგომი ნაბიჯები, მათ შორის არა მარტო ეკონომიკის, არამედ სახელმწიფო მშენებლობის მიმართულებით. ანარადა თუ ეგ იქნებოდა იგივე დოლარი და რუსული რუბლი მიმოქცევაში, რა ეს იქნებოდა, დაუშვათ ლარი იქნებოდა იგივე კუპონის თუ არ დაუბეჭდავდით, ხო არ იქნებოდა? არა, როგორ არ იქნებოდა, იქნებოდა. იმიტომ შენ აღრიცხვას ერთი არის ფული, ნაღდი ფული და მეორე არის ფული იდეაში არსებული. ფული აღრიცხვა როგორ ხდება? იგი საწარმოები ორგანიზაციები რაში აღრიცხავენ? აღრიცხავენ დოლარში, აღრიცხავენ რუბლში თუ აღრიცხავენ ლარში? უნდა აღრიცხოთ ლარში. ეს იყო ჩვენი მოთხოვნა. და მოსახლეობასაც არა, მოსახლეობაც აი ესეთი ენთუზიაზმის მიხედვით რიგები იდგა, რომ ეს რუსული რუბლი და დოლარი გადაეცვალათ ლარზე. აი პერიოდის განმავლობაში ჩვენ მივეცით, როგორ 25 სექტემბერს შემოვიდა ლარი მიმოქცევაში, მაგრამ ერთი კვირა 2 ოქტომბრამდე მივეცით ვადა, რომ ყველა ვალუტა ყოფილიყო მიმოქცევაში, რომ ადამიანებს გადაეცვალა და 2 ოქტომბრიდან უკვე ლარი ხდებოდა გადახდის ერთადერთი საშუალება ქვეყანაში. ესე იგი მასი вообще агар махсус цифრები ზუსტად არ მინდა შემიშალოს. გაცილებით მეტი თანხა მივიღეთ ამ ფულის რეფორმის შედეგად ეროვნულ ბანკში რეზერვის სახით, ვიდრე მივიღეთ ეგვე საერთაშორისო სავალუტო ფონდის პირველი და მეორე ტრანშის ოდენ. აი ამ რეფორმა ჩვენ შიდა რესურსი ამოვკაჩეთ. და პრაქტიკულად ესე იგი ლარი ხდებოდა გადახდის ერთადერთი საშუალება და ლარი უკვე ხდებოდა იმდენად სტაბილური, რომ იგივე აფხაზეთში, იგივე გალის რეგიონში უკვე ხდებოდა ლარის გამოყენება, იგივე ცხინვალში ხდებოდა ლარის გამოყენება. ანუ პრაქტიკულად იმის თქმა მინდა, რომ ლარის მოქმედების არეალი ფართოვდებოდა, არა მარტო ჩვენ საქართველოს ოფიციალური ხელისუფლების კონტროლირებად ტერიტორიაზე, არამედ არაკონტროლირებად ტერიტორიაზე, როგორც ცხინვალის რეგიონი. იმდენად იმზიდველი და იმდენად სტაბილური რუსულ რუბლთან შედარებით, არა ქართული ლარი იყო ბევრად უფრო სტაბილური და იმზიდველი ყველა პერიოდში. პრივატიზაციაზე მინდა გკითხოთ. შევარდნაძის დროს ბევრი პრივატიზაცია განხორციელებულა. იმ 90-იან წლებში ზოგადად ბევრი პრივატიზაცია განხორციელებულა. ჩვენ პრივატიზაციის მნიშვნელობა რაღაც თვალსაზრისით არასწორად გავიგეთ იმითაც, რომ სახელი გაუტყდა რაღაცნაირად ამ პროცესს, რომ ვიღაცებმა იაფად ჩაიგდეს რაღაც ობიექტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩემი კითხვა ესეთია. იმნა ხალხს, ვინც იაფად ჩაიგდო ობიექტები, რომ თავი დაანებოთ, იმდენი უამრავი ქონება ასევე დარჩა სახელმწიფო საკუთრებაში. იმათი პრივატიზება, ვიღაც ადამიანმა ხო იშოვა ამ პრივატიზაციის შედეგად ქონება და ბედნიერი იყო და დანარჩენი საზოგადოება მას ვერაფერი ვერ იშოვა, იმაზე იყო დაბოღმილი. მაგრამ თვითონ რეფორმა ბოლომდე რო გაგრძელებულიყო და უბრალოდ ქვეყნის ტერიტორიის 80% რო სახელმწიფო საკუთრებაა, რო მეტი იქნება, მაგრამ აი ძალიან ისე რო შევხედოთ. აი ეგ იდეა რატო არ გაჩნდა იმ პერიოდში, როცა ყველაფერი გვიჭირდა, ყველაფერზე მაგდროს იყო თუ რამე, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ რეფორმებმა გადაგვარჩინაო. რო პრივატიზება უფრო აქტიურად განხორციელებულიყო, ეს პროცესი სახელი კი არ გაეტეხა ამ პროცესს, არამედ ქვეყნის ტერიტორიის უდიდესი ნაწილი ადამიანებისთვის გადაგვენაწილებინა, რომ მესაკუთრეების საზოგადოება შეგვექმნა, თუ ეს იყო თან მიზანი საბაზრო ეკონომიკაში ჩართვა. ესე იგი, ეს მომენტი არა, რომ პრივატიზაციას გააჩნია თავისი ეტაპები. შეუძლებელია სრულად განხორციელო პრივატიზაცია ყველა მიმართულებით. უნდა დაწყებულიყო აი სავაჭრო და მომსახურების ობიექტები. ეს იყო პირველი ნაბიჯი პრივატიზების. ამ პერიოდში იყო ეგრეთ წოდებული ვაუჩერული პრივატიზაცია, მე როდესაც მივედი, უკვე გადაწყვეტილება მიღებული იყო ამის თაობაზე. მე თავიდანვე დავაფიქსირე, რომ მე დიდი ენთუზიასტი და მომხრე ამ ვაუჩერული პრივატიზების არ ყოფილვარ, მაგრამ რაღაც გადაწყვეტილება უკვე მიღებული იყო, მე იქ პარაფრის შეცვლა შემეძლო. ამიტომ ამოცანა დადგა, რომ ეს უფრო კამჭირვალე უფრო მეტი რატო არ გაკეთდა? მე ვაუჩერული პრივატიზაციის გულშემატკივრა, თუ რამე გასხვისდა, მართლა მაგ დროს გასხვისდა და თუ რამეს დღეს ცხოვრობთ და ჭამთ და რაღაცა გვაქვს, იმ პერიოდში გასხვისებული გვაქვს. კი, ბოლომდე რატო არ მივიდა? პირველი ეტაპი პრივატიზაციის მივიდა ბოლომდე. ანუ მომსახურება, სოციალური სფერო, სავაჭრო ობიექტები, ეს პრაქტიკულად გადავიდა კერძო საკუთრებაში ამ პრივატიზების პირველ ეტაპზე. მეორე ეტაპი პრივატიზაციის ეს იყო დაკავშირებული იყო სტრუქტურულ რეფორმებთან. აი ეს იყო ძალიან რთული პროცესი, ეს იყო ეგრეთ წოდებული წითელი დირექტორების ბუნტი. ეგას ნიშნავს.
თელ დირექტორები გამიგია, მაგრამ მათი ბუნტის შესახებ არაფერ ვიცი. არ მეგონა თუ ბუნტდებოდნენ თელ დირექტორები. კი, როგორ არის? ესე მოწითალი დირექტორების ბუნტი პრაქტიკულად უდიდესი ზეწოლა განახორციელდა ისე ხელისუფლებაზე, რომ პრაქტიკულად მაგათმა როგორ ვიცი, რამდენადაც ახლა ჩვენ წავედით გარკვეულ დათმობაზე, მაგრამ აი ეს იყო კომპრომისების მომენტი. იმიტომ რომ გაიტანო მაგალითად საწარმო აუქციონზე და გაყიდო ღია აუქციონზე. ასე უნდა ყავდეს მყიდველი. მყიდველი აუშვათ იმ შემთხვევაში საქართველოში ალბათ თითქმის არავინ არ იყო ამის მყიდველი. უცხოელი ინვესტორებისთვის იმ პერიოდის საქართველო ნამდვილად არ იყო იმზიდველი. ქვეყანა, რომელიც სამოქალაქო ომი ერთი წლის წინ დაამთავრა და ამის ტერიტორიის ბოლომდე ვარ აკონტროლებს და ახლა ფულის რეფორმა ახლა ხანს შემოიღო და სტაბილურობისა და გარანტიის არანაირი საფუძველი არ არსებობდა, ამიტომ უცხოური ინვესტიციებსაც ვერ იზიდავდა. ამიტომ ერთადერთი რაც მოხდა, რომ აი ეს დირექტორების ეგიდით, წითელი დირექტორების ეგიდით ხდებოდა ეს პრივატიზება და ნუ პრაქტიკულად ამ საწარმოების დირექტორებმა პრივატიზების მეშვეობით მიიღეს საკუთრებაში ის საწარმოები, სადაც სახელმწიფო საკუთრების შემთხვევაში ისინი ხელმძღვანელობდნენ და იყვნენ დირექტორები ამ ორგანიზაციების. Ну, аргументи იყო ესეთი, რომ თითქოს ეს ადამიანები უფრო იზრუნებდნენ და რაღაც, მაგრამ იცი რა, ყველაზე მთავარი პრობლემა ხო ხო ვეშეკ ბალცეროვიჩი იყო 94-ში ჩამოსული საქართველოსში ჩემი მოწვევით და მაშინ თქვა, რომ ყველაზე მთავარი ტრანსფორმაცია ეკონომიკური ტრანსფორმაცია კი არა. სიტყვაში ყველა თავი ტრანსფორმაცია არის მენტალური ტრანსფორმაცია. და ჩვენ როდესაც ხარ წითელი დირექტორი და მთელი ცხოვრება მუშაობ იმაზე, რომ ვიღაცამ უნდა დაგიგიგმოს და მე დედლეუნდი უნდა მოგიტანოს და იცი რაფასად უნდა მოგიტანოს ესა და შემდეგში რომ რაღაც პროდუქციას გააკეთებ და იქ რაღაც ლევად გააკეთებ რაღაცებს და იქვე რაღაც მიწერებს გააკეთებ და მე იმას ყიდი და უშოთ დახქვეში და თუ დახზევიდან ოფიციალურად თუ არაოფიციალურად იცი. ანუ გარანტირებული გაქვს ყველაფერი, არა? აი ეს მენტალიტეტი ხო არ წასული. კომერცია ხო იყო შესული საქმოსნების სახით იქაც. არა, ის საქმოსნებიც როგორ გითხრა იცი? ის საქმოსნები იმ სისტემაში იყვნენ საქმოსნები, თორე ის საქმოსნები ბიზნესმენებად არ გარდაქმნილა. რა უშლიდათ ხელს თქვენი აზრით? კიდევ მეორე მენტალური პრობლემა არის. იმიტომ შენ ცხოვრობ სხვა საზოგადოებაში, იმ საზოგადოებას ხარ მორგებული, მაგრამ მოდის ახლა სულ სხვა საზოგადოება და შენ და რა ხარ იმ საზოგადოების ნაწილი. მე მეტალურად შენ არის, შენ გინდა გააგრძელო ისევ იგივე, შენ მიიღე ეს დაუშვათ ქარხანას საკუთრებაში, მაგრამ შენ გინდა გააგრძელო ისევ იგივე. ისე მოდიოდნენ, გვეუბნებოდნენ, აბა ეს ნედლეული საბიშოთ, აბა ესად გავყიდოთ, აბა ხელფასი როგორ მიწ არ არის ეს ჩემი სადარდებელი, ეს თქვენი საწარმოა, მიხედეთ გააკეთეთ. ამიტომაც იყო რომ აი ძალიან საინტერესო პროგრამა დავიწყეთ, აი სერმას პროგრამა სოფლიო ბანკის დახმარებით, რომელიც ეხებოდა სწორედ აი მენტალურ ცვლილებებს, რომ ჩამოყალიბდა ესე იგი კონსულტანტები, ახალგაზრდა კონსულტანტების ჯგუფი, სპეციალურად ვარჩევდით ახალგაზრდებს, რომლებიც ეგე დიდიოდნენ უცხოეთში ან ჩამოდიოდნენ სპეციალურად მოწვეული ადამიანები, უხსნიდნენ, ასწავლიდნენ იგი ბიზნეს გეგმის მოზარდებას, იგივე სხვა ორგანიზაციები როგორ უნდა მოხდეს და სხვადასხვა მიმართულებები და შემდგომ აი ეს ადამიანები მიმაგრებული იყვნენ იმ საწარმოებში და რომლებმაც გამოთქვეს სურვილი ამ პროგრამებში მუშაობის თაობაზე, რომ მათი რეორგანიზაცია მომხდარიყო, მაგრამ აქაც როგორ იყო იცი, ძალიან ეჯახებოდი აზროვნებას. იმიტომ როდესაც მიდიხარ როგორც კონსულტანტი, რომელიც ახლა თავისუფალი ხარ იმ სხვა გავლენებისგან, შენ უყურებ უკვე როგორც ახლებური სისტემით, არა? ეუბნები რომ აი ეს საწარმო კი ბატონო შეიძლება ეს არის 3 ჰექტარზე, 5 ჰექტარზე გაშენებული, დაუშვათ უამრავი შენობა, ნაგებობები, რაღაცები, ყველაფერი დაზგა, დანადგარები, ყველაფერი გიდგას, მაგრამ სიცოცხლის უნარიანი აქედან. აი ეს უმრავლესობა, უმრავლესი მათგან ეს არის უკვე მორალურად გაცვეთილი. და სიცოცხლის უნარიანი აქედან არის ერთი პატარა ნაწილი. და ეუბნება რა, რომ მოდი რა შენ ეს ერთ პატარა ნაწილს მიხედე. და იმას შეეშვი.
ან იმას ის დააკონსერვე და გააკეთე ეს. აქ ხდებოდა ძირითადი წინააღმდეგობა. წინააღმდეგობა აზროვნებაში, წინააღმდეგობა მიდგომაში, მენტალობაში. და ამის გამო კოტრდებოდნენ იმას. თქო და ამის გამო კოტრდებოდნენ. ამის გამო ძალიან ბევრი პრობლემების წინაშე დგებოდნენ. გიგზნა თუ არა მაგალითად ის რომ ან შევარდნაძეს თუ საუბრია ამასთან დაკავშირებით რომ ეკონომიკის განვითარებისთვის მაგალითად არა ეკონომიკური ფაქტორებიც არის მნიშვნელოვანი თქვა სასამართლო და ის რომ ადამიანები კანონმდებლობას ეთავამს და ასე შემდეგ. კი, უდავ. მე შემიძლია გითხრა 97 წელი იყო თუ ვარშტები, როდესაც სოფლიო ბანკთან მოლაპარაკებების დროს პირად მე დავაყენე ეს თემა სასამართლო რეფორმის აუცილებლობის თაობაზე. და პირველი პროგრამა, რომელიც დაიწყო სოფლიო ბანკიდან საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, ეს იყო ჩვენი ინიციატივით. იმიტომ მე პირადად დარწმუნებული ვიყავი და ეხლაც დარწმუნებული ვარ. თუ დამოუკიდებელი სასამართლო არ არსებობს, რა ეს ქვეყანა არ იქნება მიმზიდველი ინვესტორისთვის. გინდა უცხოელი იყოს, გინდა ქართველი იყოს. ქართველს თუ ექნება ეს თანხა და არ ექნება იმის გარანტია, რომ ეს დამოუკიდებელ სასამართლოში წავა და მას უსამართლოდ ვერავინ დაჩაგრავს, წავა და ამ თანხას დააბანდებს იმ ქვეყანაში, სადაც ამის გარანტია ექნება. იგივე შეერთებულ შტატებში ძალიან ადვილია ამის გაკეთება, იგივე ევროპარტიანების ქვეყნებში. აი მაგ არგუმენტს რას პასუხობდა მაგალითად შევარდნაძე? აბსოლუტურად ეთანხმებოდა. და რატო არ გქონდა მასში სასამართლო? სასამართლო ისევე როგორც ეკონომიკური სისტემა იყო საბჭოთა განმონაშთი. საბჭოთა სისტემის ნაწილი იყო. ამიტომ ეს რეფორმა უნდა მოხდარიყო, ცვლილება უნდა მოხდარიყო ამის. და სწორედ ეს იყო რა, რომ აი ეს დაიწყეთ ეს რეფორმები, ნუ შემდგომ ახლა ცოტა სხვა მიმართულებები. კი, მე ვიცი რომ თქვენ ასევე მონაწილეობდით ბაქო ჯეიჰანის პროექტში თან ერთ-ერთ ხელმძღვანელად. მე მაინტერესებს ეს პერიპეტიები. რატო ხონდა მას იმ პერიოდში განსაკუთრებული მნიშვნელობა? დღესაც აქვს ხადია განსაკუთრებული მნიშვნელობა, მაგრამ იმ პერიოდში დამატებით რა გამოწვევას იძლეოდა ეს პროექტი და ტექნიკურად როგორ შევძელით? როგორ შეძლო შევარდნაძის მთავრობამ ამ პროექტის განხორციელება? ესე იგი, თავად პირველი ეტაპი ეს იყო ბაქოსუფსის ნავთობსადენი. 1994 წლის ბოლოს უკვე დასრულდა მოლაპარაკებები დიდ ნავთობ კომპანიებსა და აზერბაიჯანის მთავრობას შორის და უნდა მოხდარიყო ნავთობის მოძიება და ამოღება და უნდა მოხდარიყო მისი ტრანსპორტირება. ეგ იყო სხვადასხვა მოსაზრებები. ახლა საქართველოში შეიძლება ვინმე ფიქრობდა, ალბათ ფიქრობდნენ, რომ ეს საქართველო ერთ-ერთი ვარიანტი იყო, მაგრამ საქმე სულ სხვაგვარად იყო რა. რეალურად საქართველოს მარშრუტი 95 წლის იანვრის ბოლომდე არც განიხილებოდა საერთოდ. 95 წლის იანვარში მე დიდი ბრიტანეთის მთავრობის მიწვევით გახდით ლონდონში ორი კვირით და მქონდა სხვადასხვა შეხვედრები და მათ შორის მქონდა შეხვედრა სწორედ ბრიტიშ პეტროლიუმის ოფისში ახლად შექმნილ კონსორციუმის ხელმძღვანელებთან. ეს იყო კონსორციუმის ვიცე-პრეზიდენტი, მე მხოლოდ მის სახელს ვიტყვი შეგნებულად, არ ვიტყვი მის გვარს, ეს სახელი იყო გრეგ და მეორე პიროვნება რომელიც იყო BP-ს წარმომადგენელი, გრეგი არ ყოფილა BP-ს წარმომადგენელი, ის იყო ამოკოს წარმომადგენელი, მაგრამ გრეგი იყო პასუხისგებელი კომერციაზე და მათ შორის ტრანსპორტირებაზე. და სწორედ მაშინ რო ლაპარაკობდით, ნუ გრეგმა თქვა ძალიან მკაფიოდ, რომ ნუ BP-ს გადაწყვეტილი აქვს, რომ ეს ირანის მიმართულებით უნდა წავიდეს, რომ ხდებოდა როგორ ვიცი, რომ აზერბაიჯანიდან შევიდოდა ეს ჩრდილოეთ ირანში, ირანი მოიხმარდა იმ ნავთობს და სანაცვლოდ სხვა ნავთობს მიიღებდა უკვე სპარსეთის ყურეში კონსორციუმ. ანუ ყველასთვის ძალიან მომგებიანი, ეკონომიკურად იყო მართლა ფანტასტიკური, მართლა საუკეთესო ეკონომიკური ვარიანტი. მაგრამ შეერთებული შტატები იყო ამის კატეგორიული წინააღმდეგი. დამოკიდებულება არ უნდა ირანის გამო. და ეს თქვა კიდევაც გრიგმა, რომ ესე არის. ამიტომ აი ფიქრობთ, უნდა ვიფიქროთ სხვა ვარიანტებს. და მითხო სხვა ვარიანტი არის
ბაქო ნოვოროსიისკის ვარიანტი, მაგრამ მოცულობა მისი არ არის იმოდენობით და ამიტომ არანაირი პოლიტიკური თემა იქ არ აი რუსეთში არ გაიაროს და არაფერი მსგავსი არ ყოფილა. ანუ მეორე ვარიანტი იყო ეს ბაქო ნოვოროსიისკის თემა. და ის უბრალოდ ეკონომიკურად იყო წამგებიანი, ასე გამოდის? ირანთან შედარებით ცადა დედამიწას ყოფილა. ესე ჩვენ ლაპარაკობდი საქართველოს მიმართულებაზე, არა? ან თქვა რომ ეს ძალიან საინტერესო თემაა და მას საერთოდ წარმოდგენა არ აქვს ამ თემაზე. და მეკითხებოდა დეტალებს, უხსნიდი რომ არსებობს ბაქო სუფსის ნავთობსადენი, რომელიც გარკვეულ რეაბილიტაციას საჭიროებს და ამიტომ შესაძლებელია ამის გამოყენება იმაზე. და მეტყვი რომ შევარნაძე ჩამოდის 10 დღეში დიდ ბრიტანეთში ოფიციალური ვიზიტით და შეხვდი. და პასუხი, მე შევარნაძე 10 დღე ვერ დაველოდები. შე რო ჩახვალ, დაბრუნდები უკან, დაელაპარაკე და მითხარი, როდის მიმიღებს. და ეს იყო ჩემი ერთ-ერთი ბოლო უკვე მეორე დღეს მოვდიოდი. კეთილი მეთქი, ჩამოდი შეხვდი. რატომ ედუარდ შევარდნაძეს ველაპარაკე, აუხსენია სიტუაცია და რა თქმა უნდა ხვალევე ჩამოვიდეს. ნუ კრეგი და ეს ჯეიმს კუკი იყო მეორე პიროვნება. ჩამოვიდნენ კერძო თვითმფრინავით. აჰა, შევარდნაძე მითხრა, თემურ ხმა არავისთან არ დაძრა ამ თემაზე. ერთადერთი დაელაპარაკე რეზო თემზაძეს, რომელიც იყო საქმეთობის მართველი და შენ და რეზო დახვდით. მერე წაიყვანეთ სასტუმროში და მერე მოვიდნენ ჩემთან. დავხვდით, წავედით, ახლა დილით უზმოზე იყვნენ რესტორანში, შევედით. გრეგი იყო ძალიან საინტერესო პიროვნება, განხთარი მაღაზია, ძალიან სიმპათიური და თან ძალიან თავისუფლად მოაზროვნე ადამიანი და თან ასთავარი არ იყო BP-ის წარმომადგენელი, ბრიტიშ პეტროლიუმის წარმომადგენელი და ამიტომ მისი მიდგომა იყო აბსოლუტურად განსხვავებული სხვა კონსორციუმის სხვა წევრებისაგან. ის იყო ამოკოს წარმომადგენელი. ამოკო რა არის? ამოკო ნავთობ კომპანია იყო, რომელიც საბოლოოდ, რა თქმა უნდა, BP მიყიდა. ამიტომ გრეგის მიდგომა იყო რა, რომ ჩვენ იმდენ მოგებას მივიღებთ, რომ დავეხმაროთ ამ ქვეყნებს რაღაცნაირად, რომ ტარიფი იყოს შედარებით ნორმალური. ძალიან დიდი წინააღმდეგობა იყო თვითონ შიგნით კონსორციუმში ამის თავებს. ხო, აი რის გამო მითხარ, გრეგი ჩამოვიდა თქვა რომ მე ბევრი გამიგია საქართველოს შესახებ, ქართულ სუფრაზე შესახებ, ახლა დღეს უნდა მე ვიყო თამადა. თქო დილა ადრიანე, დილა რა დროს თამადობაზე აპარტი. არა, საღამოთე, საღამოზეც მე უნდა ვიყო თამადა და ამიტომ მე უნდა მოემზადო ამისთვის. და ნუ ძალიან საინტერესო, ძალიან თავისუფალი ტიპი. და თუნდაც მე არის შევარნაძესთან მქონდა შეხვედრა. ჩამოყალიბდნენ ყველაფერზე და უკვე საბოლოოდ ესაც უკვე და ედუარდ შევარდნაძე იყო ოფიციალური ვიზიტი, საბოლოოდ ჩამოყალიბდნენ ამ მიმართულებას, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს საქართველოს მიმართულება არ ყოფილა ერთადერთი. საქართველოს მიმართულება ყველაზე მეტად გახდა უკვე რაღაც აპრილი, მაისი, ივნისი 95 წლის. აი რაღაც უკვე ივნისისთვის გადაწყდა უკვე საბოლოოდ, რომ საქართველო საქართველოზე უკვე გაივლიდა ეს ნავთობსადენი. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი როლი იყო ედუარდ შევარდნაძისა და გეიდარ ალიევის ურთიერთობის. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი როლი ჰქონდა გია ჭანტურიას, რომელიც საქართველოს ელჩი იყო აზერბაიჯანში, რომ გია და ილჰამ ალიევი გეიდარიშვილი ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდათ, მეგობრობდნენ ერთმანეთთან. გია ძალიან აქტიური ტიპი იყო. ბევრი სხვადასხვა ფაქტორი და რა თქმა უნდა გრეგის ფაქტორი კიდევ მეორე იყო გადამწყვეტი რა. გადამწყვეტი სწორედ მან მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს ნავთობსადენი გაივლიდა საქართველოს. და რა თქმა უნდა იგი შეერთებულ შტატებში რუსების მხრიდან არ იყო წინააღმდეგობა. როგორ არ იყო წინააღმდეგობა? როგორ არ იყო წინააღმდეგობა? კატასტროფული წინააღმდეგობა. რაში გამოიხატებოდა ეს? დო ერთ მაგალითს მოვიტან. ესაც მოლაპარაკებების კომისია შეიქმნა, ჯგუფი. შემადგენლობაში ვიყავით 4 ადამიანი, მე როგორც ვიცე-პრემიერი, ასევე მეორე ვიცე-პრემიერი ზურაბ კერვალიშვილი, იყო კიდევ 2 ადამიანი, გოგი ცომაია და
კიდე ერთი პიროვნება არ მახსოვს სამწუხაროდ. Და ერთ-ერთ ეს შეხვედრაზე შევარდნაც და როდესაც 4 კაცი შეხედავთ, მე არ მინდა არავის ახალზე გვარს არ ვიტყვი, ამ 4-დან ერთ-ერთი ადამიანი ადგა და ეუბნება რომ ბატონ ედუარდ ესა და ეს პიროვნება იყო ჩემთან ოფიციალური პირი, ოფიციალური პირი, რუსეთის სახელმწიფოს წარმომადგენელი და თქვა რა საუბარიც ჰქონდა, რა ძალიან ძიმე საუბარი ჰქონდა, სადაც პრაქტიკულად ფიზიკურ უსაფრთხოებაზე და აი ამ ნავთობსადენის გამო. და შევარდნაძემ უსე გაცეცხლდა და შეიძლება არ იცოდი რა რა უნდა გეპასუხა ისთვის. პრაქტიკულად იმან დაიჩივლა, რომ ესეთი შეხვედრა და ესეთი საუბარი მქონდა და შევარდნაძემ უსაყვედურა, რომ გაგეცა პასუხი. უნდა გაგეცა პასუხი და უნდა გეთქო რომ ეს ესი ესი ესია და ამას არ ჭირდება ჩემთან ამბების მოტანა. ეს ერთ-ერთი მაგალითია. ძალიან ეს შევარდნაძის ტერაქტამდე ხდება თუ მისმერე? ეს ტერაქტამდე. შეიძლება კავშირი იყოს ბახო ჯეიჰანსა და შევარდნაძის ტერაქტებს შორის. კი. რომელ ტერაქტზეა ეს პირველი? პირველზე. რა ეს რუსებისგან შეიძლება მოდიოდეს? ამის გამო ყოველ შემთხვევაში. ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი. შევარდნაძის ესმოდა რისკის მნიშვნელობა თქვენი აზრით? მეც მესმოდა. მე უფრო მეცაც გეტყვით ახლა. ჩვენ არ ქონდა რესურსი მოლაპარაკებებისთვის. ანუ ხა ესე დონეზე რო აწარმოო მოლაპარაკებები, რაღაც გამოცდილება უნდა გქონდეს რა, საერთაშორისო. ამასთან იურიდიული დოკუმენტები არის ახლა. არ ყოფი ვარ იურისტი, ამიტომ ახლა იურიდიულ დეტალებში ბუნებრივია ვერ გავერკვიოდი და ამიტომაც ვაშინგტონში ვიზიტის დროს მქონდა შეხვედრა ენერგეტიკის დეპარტამენტში და ვთხოვეთ მე და თედო ჯაფარიძე გახდა თედო ჯაფარიძე ელჩი საქართველოსი და ვთხოვეთ დახმარება ფინანსური დახმარება რომ დაგვექირავებინა იურიდიული კომპანია რომელიც დაგვეხმარებოდა და ჩვენი პოზიციებს დაიცავდა ასე რომ ჩვენი კონსულტანტი იქნებოდა აი ამ მოლაპარაკებების პროცესში და რა თქმა უნდა ენერგეტიკის სამინისტრომა შემდეგ დახმობა განაცხადა ამის თაობაზე, გამოყვეს ეს თანხა და დავიქირავით საკმაოდ სერიოზული სოლიდური კომპანია, რომელიც მართლაც ფასდაუდებელი დახმარება გამიწია ყველა ამ დეტალებში და ნიუანსებში და ენერგეტიკის დეპარტამენტიდან რო გამოვედით, თედო მეუბნება, თემო არ გეშინია ახლა იმათ მე რო იცოდნენ ჩვენ რა თემაზე მოვედით აქ სალაპარაკოთ. არ გეშინია შენი ცოცხლის და უსაფრთხოების და რაღაცების. ესე საშიშად გამოიყურებოდა ბატონი. ეს დაჟი ვაშინგტონში ყოფნის დროსაც კი და თედომ შემოთავაზა რომ მოდი ცოტა რომ შევარბილოთ სიტუაცია, იქნებ წავიდეთ რუსეთის ანსურსი შეფხთეთ და ახლა დანარჩენს მე ვილაპარაკეთ. ნუ თედო არის უმაღლესი ტონის დიპლომატი და ძალიან კარგად იცოდა. ესე იგი ჩაითვალა რომ ითქვა რაღაცა, ჩაითვალა, მაგრამ პრაქტიკულად არაფერიც არ ითქვა რა. რუსეთის საელჩოსთან? ანუ მიხვედით რუსეთის საელჩოსთან? კი, შევხვდით რუსეთის საელჩოს. მისი პოზიცია რა იყო? თუმცა ახლა ამ თემაზე პოზიცია არ ქონია, ეს თემა ძალიან ტექნიკურად წაიყვანა ეს საუბარი, რომ საბოლოოდ რომ დამდგარიყო თემა, არა ის რუსეთის ხელში თავის ვერეთყო და საყვედურს რომ შენ მე არ მითხარი, მაგრამ თემა თითქოს რაღაცა უთხრა, მაგრამ სინამდვილეში არც არაფერი უთხრა. მაგრამ ეს ესეთი რაღაცა რომ გააკეთო, არა ეს უნდა იყოს დახვეწილი დიპლომატია. ძალიან შეიძლება შეუძლია, ძალიან ცოტა შეუძლია. დახვეწილი დიპლომატიიდან ადგილობრივ პოლიტიკაში რომ დაბრუნდეთ და ეკონომიკიდან. ამ პერიოდში პოლიტიკური პროცესებიც მიმდინარეობს. შვანია, სააკაშვილი ჩამოდის. რეფორმატორების გუნდი აქტიურდება. მათ შორის რა ურთიერთობები არსებობს პირველ რიგში თქვენი დაკვირვებით? შვანია, სააკაშვილს, შევარდნაძეს შორის. და თქვენ შორის კონფლიქტი იწყება ასევე მოგვიანებით, რომელსაც მეორე უკვე სხვა გაგრძელებები აქვს. ამ კონფლიქტის ანატომიაც მაინტერესებს, მაგრამ პირველში ურთიერთობების ანატომია მაინტერესებს ამ პერიოდში. ხა ეს იყო შევარდნაძის შექმნილი პარტია. ამიტომ ჟვანიაც და სააკაშვილიც შევარდნაძის პარტიის წევრები იყვნენ. ამიტომ ჩათვალეთ, რომ ეს იყო შევარდნაძის პოლიტიკური გუნდი. მაგრამ აი ამ პოლიტიკურ გუნდს ჰქონდა მეტისმეტი
амбиция практикулат ундодат ყველაფრის კონტროლი. Практикулат ეს უნდა ყოფილიყო შევარდნაძის ფრთების ქვეშ. Მაგრამ შევარდნაძე უნდა ყოფილიყო, ვთქვათ, ну, გადაწყვეტილების ზემოთ შორს მაღლა სადაც. Да, გადაწყვეტილების მიღებინი ესენი უნდა ყოფილიყვნენ ყველაფერზე. Ага. მე ისეთი საკმაოდ გამოცდილება და უკვე ეს მქონდა როლი ჩემთვის ეს იყო კატეგორიულად მიუღებელი, იმიტომ რომ მე შეიძლება და შევარნაძესთან მქონოდა მეგზნო იერარქია, მაგრამ მე არც ჟუანიასთან და მithumedes არც სააკაშვილთან არანაირი იერარქიის პირიქით იყო იერარქია იმ შემთხვევაში. მორალურად, იმიტომ მე ვიცი ვინ იყო ჟუანია, მე ვიცი იქ 80-იანი წლების ბოლოს რა ხდებოდა ეროვნულ მოძრაობაში. რა როლი ქონდა ჟვანიას? რა იყო ისა? რა როლი ქონდა ჩვენ ხუებს და ასე შემდეგ? ამიტომ როგორ გითხრათ? ნუ ჩვენ ქონდა რაღაც ურთიერთობა, კი, მაგრამ ეს არ იყო ჩემგან არ ყოფილა რაღაც მოცი, ჩემთვის ეს იყო ზურა. Всё. Вообще. და მას და სააკაშვილს შორის რა ურთიერთობა არსებობს? თავიდან ჟვანიამ ჩამოიყვანა სააკაშვილი, მაგრამ მე მგონი მე ინანამ წარი. თქვენთან რა პრეტენზიები ქონდა სააკაშვილს? არა მარტო სააკაშვილს, ორივეს ქონდა პრეტენზიები, რომ მათ უნდათ რომ მე ყოფილიყავი მათი კონტროლის ქვეშ. და მე კიდე რას ნიშნავდა მათი კონტროლის ქვეშ? ანუ მათ რასურვილებიც ექნებოდა, ისინი უნდა შემესრულებინა. და ეს კონტროლი შევარდნაძისთვის ცნობილი უნდა ყოფილიყო თუ არა? არა. და შევარდნაძე როგორ შეხვდებოდა ამ ამბავს? ხო, გასაგები იყო, რომ დიდი ალბათობა იყო, რომ შეიძლება და გაიგო ამის შესახებ. Ну, რაღაც დონეზე ალბათ უნდა ცოდნოდა, რომ რაღაც აი, ცე რა თქვა, ეს მთხოვეს, ეს მთხოვეს, გაუკეთო, დამიეხმარო, ამ დაგვა, მაგრამ ჩემთვის ეს კატეგორიულად მიუღებელი იყო. მე თვითონ ვარ ძალიან დამოუკიდებელი პიროვნება და ჩემთვის დამოუკიდებლობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე შევარდნაძესთან, იმიტომაც შევძელი ამ ხნის განმავლობაში. თელერო, თელ 9 წლით 10 წლის განმავლობაში ყოფნა, მას ჩემთვის არასოდეს მოუცია, აი რასაც დავალება ქვია. მე თვითონ მე ვეუბნები რომ თემო იქნება ამას შეხედო და ისე თემო იქნება ამას ეს ნახო. და მithumetes არა, არასოდეს მოუცია, არ უთქვამს ისეთი რამ, რაც აი ჩემს პიროვნებას უღრღულობის წინაშე დამოყენები. რა შეცდომა დაუშვა შევარდნაძემ ასეთი, რომ ის მოხდა, რაც მოხდა. და იმ ხალხმა, რომელიც თვითონ მოიყვანა, საბოლოო ჯამში ძალაუფლება ჩამოართვა. ესე როგორ არის, ესაც აი გიწვეთებენ მუდმივად, გიწვეთებენ ყველაფერს, არა, საბოლოოდ მიდიხარ რაღაც დონემზე და თან უკვე ასაკის პრობლემაც არის. თან ბევრი სხვა პრობლემა არის, რომ პრაქტიკულად ის რისი გაკეთებაც ვერ შეძლოა ჟვანიამ, ის წარმატებით შეასრულა ათო ჯორბენაძე, პრაქტიკულად ჟვანიას უნდა შევარდნაძის მოქცევა იზოლაციაში. რამეს ვერ შეძლო, ჯორბენაძე მე შეძლო. რას ნიშნავს შევარდნაძის იზოლაციაში მოქცევა? პრაქტიკულად რა შეიძლება? პრაქტიკულად ინფორმაციის ერთადერთი წყარო უნდა ყოფილიყო. ჯორბენაძე? ჯორბენაძემ კი შეძლო, პრაქტიკულად შეძლო. და შევარდნაძე რანაირად რანაირად ეგუებოდა იმას, რომ ერთი ადამიანისგან მისდიოდა ინფორმაცია? ეს არის, იმიტომ თელი ცხოვრება სხვანაირად იყო. ეს არასოდეს ენდობოდა ერთ ადამიანს. არასოდეს ენდობოდა ერთი ადამიანის ნათქვამს. ეს ყოველთვის გადაამოწმებდა ამას სხვა სხვებთან და ამის შემდეგ რეგულობდა გადაწყვეტილებას, მაგრამ ეს უკვე შეიძლება დაღლილობის ფაქტორიც მოქმედებდა, შეიძლება უკვე ასაკის ფაქტორიც მოქმედებდა. გამოფიტულობის ფაქტორიც მოქმედებდა და ამიტომაც უკვე მეგორიყო, იცი, აი მახსოვს აი იყო ბოლო პერიოდი, როდესაც შევდიოდი ველაპარაკებოდი, უკვე ველაპარაკებოდი რეალობას, რაც არის, მაგრამ მე არა, ჩემი პრობლემა რა იყო, რომ ყოველთვის ველაპარაკებოდი სიმართლეს, რაც არის რეალობა და ეს ამ ტიპებს რამდენად არ მოსწონდათ ეს, იმიტომ ეს მათი სიმართლე, ასე ვთქვათ, სულ სხვა იყო და რეალური სიმართლე სხვა იყო. ამიტომაც იყო დაპირისპირება ჟვანია სააკაშვილსა და ჩემ შორის. უკვე ადამიანს ეტყობოდა, რომ არ სიამოვნებდა ამ სიმართლის მოსმენა.
და ჯორბენაძის შეცდომა რა იყო? მაშინ გამოდის რომ შეცდომა ჯორბენაძე მათ დაუშვა. რა იყო ის შეცდომა, რომაც ამ გუნდის დამარცხება შეცდომა არ დაუშვია, იმიტომ რომ მაშინ იცი როგორ არის. მაშინ ჯორბენაძე უნდა მოიწვიო, იმიტომ რომ მე რაღაცები ვიცი, მაგრამ ჯორბენაძემ აუცილებლად და მოიწვიო ვიცი. აი რატო გააკეთა ის, რაც გააკეთა. რაც გულისხმობს. პრაქტიკულად პრაქტიკულად მოელაპარაკა სააკაშვილს რა. შეთანხმდნენ. შევარდნაძის ძულს უკან? კი. საინტერესო ვერსიაა. არა, ვერსია არ არის, ფაქტია. არავისთვის არ ყოფილა დამალული, რომ ხვდებოდნენ ერთმანეთს. დალაპარაკობ. ერთ-ერთი მათი მოლაპარაკების თემა იყო, რომ მე უნდა გადავეყენებინე პრეზიდენტის თანაშემწეს მდგომარე თანამდებობიდან. ერთ-ერთი თემა სააკაშვილსა და ჯორბენაძის შეთანხმების იყო, რომ მე უნდა გადავეყენებინე. და რატო იყო ეს ინტერესი სააკაშვილის ასეთი? ეს იმიტომ, რომ მე ძალიან სერიოზულად მშვიდი ხელს მომთ. შეიძლება კიდე შევარდნაძის პერიოდში არსებობს. და აი თუ შეიძლება არ გახსოვს ახლა ეს, რა თქმა უნდა, ახალგაზრდა ხარ. მთავრობის ხდომაზე მოხდა ძალიან სერიოზული დაპირისპირება ჯორბენაძესთან და ჩემ შორის. და სწორედ ეს იყო ამის მიზეზი. არა, არ მახსოვდა. არა. ვარდების რევოლუციამ რა შეცვალა? სააკაშვილში და ჟვანიაში რა შეიცვალა ვარდების რევოლუციის შემდეგ თქვენი აზრით? ისინი სხვა რამეთი სხვანაირები გახდნენ თუ როდ? არა, ისინი ყოველთვის ასეთები იყვნენ. ისინი ყოველთვის ასეთები იყვნენ, ისინი არაფერიც არ შეცვლილა. მე როგორც ვქნათ ისე გაიგეთ, მე აი როდესაც ეს ხდებოდა უკვე 23 ნოემბერი იყო თვარსები, არა? ნუ ჩემს მეგობრებთან ლაპარაკობდი, ძალიან ცნობილი პიროვნებები, ასევე ხელისუფლებაშიც იყო იმ დროს და მაშინ თქვის, "ვсё, ჩაგვაბარეს რუსებს." ეს იყო ჩემი ფრაზა. ვარდების რევოლუციის შემდეგ. აუცნაური. ეს რომ ვარდების რევოლუცია ხო დასავლეთის სახელით და ევროპული რევოლუციებით. ბევრი რაღაცა შეიძლება გაკეთდეს დასავლეთის სახელით, რომელიც უკან შეიძლება სულ სხვა ძალები იყვნენ. დღევანდელი გადმოსახედიდან რა შეცვლიდით საკუთარ ხმედებაში? რომ თუნდაც აი ეგ რაც არ მომხდარი. ფასისი გაკეთება შეიძლება დღევანდელი გამოცდილებით. თუნდაც ეკონომიკური თვალსაზრისით და გინდა პოლიტიკური თვალსაზრისით. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა იყო ალტერნატივის არარსებობა. იმიტომ რომ ქონდა ჩემს მეგობრებთან, ასე ამერიკელებთან სხვათან საუბრები რა. ისინი ყოველთვის მეუბნებოდნენ რა. კი, ძალიან კარგად ვიცით ვინც არიან, ერთიც და მეორეც. ძალიან კარგად. მაგრამ სამწუხაროდ სხვა ალტერნატივა არ არის. თუ იქნება სხვა ალტერნატივა, ჩვენ დიდი სიამოვნებით დაუჭერთ მხარს მათ. უბრალოდ ისეთნაირად მოხდა, რომ ალტერნატივა არ შეიქმნა. ისე როგორც ახლა არ იქნება ალტერნატივა. აი ესე არ შეიქმნა ალტერნატივა მაშინ. და ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რაც მოხდა რა. და იგივე 2003 წლის სექტემბერშიც, ოქტომბერშიც ჩვენ საუბრობდით და მეუბნებოდით ყველას რა, ჩვენ ვისაც მიწევდა ურთიერთობა. თუ ეს გვაქვს შანსი, რომ ახლა ჯერ კიდე გვაქვს დრო, რომ შევცვალოთ რაღაცები და გავაკეთოთ რაღაცები. საჭირო იყო სულ ორი ადამიანის გაშვება თანამდებობიდან და რაღაც რამოდენიმე ნაბიჯის გადაგმა, არაფერი არანაირი ვარდების რევოლუცია არ მოხდებოდა. ვინ იყო ეს ორი ადამიანი, ვის გავი, ვისაც შეეწირა შევარდნაძის თანამდებობა? მშობა რაკ და ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. რამე ხوار არის ისეთი, რომელიც შეიძლება გამოიჩეს და რაღაც ემაში კარგია რომ მოხდეს. რა ვიცი, არ მგონი, მგონი ბევრ თემაზე ვისაუბრეთ. უმეტეს მადლობა. აუ ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ერთ-ერთი ყველაზე კარგი გადაცემა. ყველგან მოგწონა.